ევროკავშირის პროექტის სახელით საკონსტიტუციო სასამართლოს მხარდაჭერა ყოველას მოგესალმებით. Ეს არის დიდი მეორე დისკუსია, რომელსაც პროექტის პარლამენტში მართავთ. Ალბათ ვერ თქვენგან ესწრებოდა წინა დისკუსიას, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს სხვა გადაწყვეტილებას მიეძღვნა, რომელიც საზოგადოებრივი მოწყობილი სამეურვეო საბჭოს ეხებოდა და ჩვენ თეორი ფიქრის შემდეგ და სასამართლოში კონსულტაციების შედეგად გადავწყვიტეთ, რომ მეორე დისკუსია მიგვეძღვნა შედარებით უფრო ახალი გადაწყვეტილებისთვის, რომელიც შეეხება შესაძლებლობა შეზღუდულ პირებს, რომელიც ვფიქრობ, რომ ანალოგიურად ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებაა. პროექტი მაქსიმალურად ცდილობს, რომ რაც შეიძლება უფრო მეტი დრო დაეთმოს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების განხილვას და მათი ფართო საზოგადოებისთვის გაცნობას. Სწორედ ამას ემსახურება დისკუსიები. ჩვენ ვაპირებთ კიდევ ალბათ მინიმუმ 4-5 დისკუსია გავმართოთ წლის განმავლობაში. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო თამარ გორდაიას, საქართველოს პარლამენტის წევრს, რომელიც დაფთანხმდა ყოფილიყო ერთ-ერთი ძირითადი მოთამაშე ამ დისკუსიაში, ასევე ქალბატონ ლავის ფაფიაშვილს, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს და ილია სახელმწიფო უნივერსიტეტს და ასევე, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი მადლობა უნდა გადავხადო თავისუფალ უნივერსიტეტს და იქ არსებულ ადამიანის უფლებათა ინსტიტუტს, რომლის დახმარებითაც სწორედ ხდება ამ დისკუსიების მოწყობა. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ვიღებთ მონაწილეობას დაფინანსებაში, ხოლო დანარჩენი ყველაფერი, როგორც წესი, მოგვარებული ახლობლი თავისუფალი უნივერსიტეტის მხრიდან. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს პარტნიორობა შედგა და ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ თანამშრომლობას უმაღლეს სასწავლებლებთან, მათ შორის, რა თქმა უნდა, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტთან, თავისუფალ უნივერსიტეტთან და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან და ასევე სხვა სასწავლებლებთან, რომლებიც გამოთქვამ მზადყოფნას ითანამშრომლონ პროექტთან. მე თავს აღარ შეგაწყენთ. ყველას დიდი მადლობა მოგზარებისთვის და მე თქვენაირად ასეთ მივიღებ მონაწილეობას ამ დისკუსიაში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე გახლავართ გიორგი მშვენიერაძე. ეს მოდერაცია შეიძლება გავწიო აღნიშნული პროცესის, რომელიც მე ჩვენთან გავხდებით. სასაუბრო ძალიან საინტერესო თემაზე გვაქვს. თუმცა სამშობლო თემაზე გადავალ, კიდევ ერთხელ მადლობას გადავხდი ევროკავშირის მხარდაჭერისთვის, რომელიც მხარდაჭერის ფაზებშიც ახერხებთ იმას, რომ აქ შევიდოთ. ძალიან სასწაულად უკვე ეს პროექტი გაგრძელდება და კიდევ რამოდენიმე შეხვედრა გვექნება. შეკრებილი ადამიანებმა, დაინტერესებული ადამიანები, რომლებსაც გვაინტერესებს, როგორც ვთქვა, კონსტიტუციური სამართალი, ასევე კონკრეტულ გადაწყვეტილებთან მიმართებაში ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით ჩამოყალიბებული სასამართლო პრაქტიკა, კონსტიტუციური სტანდარტი. დღევანდელი გასახლებული თემა, როგორც მოგიხსენებათ, მარტივად რომ ვთქვა, მოკლედ რომ ვთქვა, ყოველთვის ცნობილია, მაგრამ კიდევ ერთი გავიმეორებ, შეეხება გვერდნარიანობის ინსტიტუტის არსებული, უბრალოდ ძველად არსებული მოდელის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო სასამართლოს, რომელმაც იმჯელა სხვადასხვაობისა და სულ დავადმყოფობის, ესე ვთქვათ, გამო ადამიანთა გვერდნარო მიჩნევის პროცედურების კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით. აქ საუბარი იყო არა მარტო იმაზე, თუ რა ნიშნავს გვერდნარიანობა, თუ რა სახურად არსებულია ის კვედუნდაროთ აღიარება სასამართლოს მიერ, არამედ იმაზეც, რომ რა უფლებები ეზღუდებათ ავტომატურად პირებს კვედუნდაროთ აღიარებულ შემთხვევაში. ეს პრობლემებია, რომელზეც საზოგადოებრივი დისკუსია ადამიანის უფლებათა წრეში მომუშავე ადამიანების და წლები გრძელდებოდა. მათ შორის მე შემიძლია გავხსენო იყო, თქვა, მსგავსი საკითხების მოხილვა მაშინ, როცა მე მუშაობდი სახალხო მომწერლის აპარატში. განსაკუთრებით პრობლემურად მახსენდებოდა შემთხვევა, როდესაც კვედუნარო პირს არ ჰქონდა უფლება სარჩელი წაეღო სასამართლოში, თუნდაც საკუთარი კვედუნარიანობის აღიარების მოთხოვნით, და ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა იყო სხვა პრობლემებთან ერთად. წეხან სანამ დავიწყებით, ესე ვთქვათ, ამ შეხვედრას რამდენი წუთამდე ვახტის ვეუბნებოდი მენაბდეს, რომ ძალიან ძნელია მოკლედ მოუყვე ამ საქმის არსი, იმიტომ რომ თავად რეზოლუციო ნაწილია რამდენიმე გვერდი, რომელზეც სასამართლო მიჩნევა. თუმცა ამ სასამართლო გადაწყვეტილებაში გარდა იმისა, რომ საინტერესოა შინაარსი, რა მიიღო, რა გადაწყვიტა, რა დაკმაყოფილა სასამართლომ, საინტერესოა თავად გადაწყვეტილების ახალი გადავადების გამოყენებაც.
გავსი გამოცდილება, ესე ვთქვათ, არ არის საქართველოში, ესე ვთქვათ, საქართველოს საპროცესო ნოუ-ჰაუ, სხვა ქვეყნებში ხდება მსგავსი გამოცდილება, თუმცა ძალიან სწორი მიდგომაა ჩემი პირადი მოსაზრება, რომ სასამართლო მსგავს პრაქტიკას ვერ გავს საქართველოში, იმიტომ რომ ეს აზრიც გონიურ შესაძლებლობას აქტის გამომცემ უფლებამოსილებ განუებს, არ დატოვოს, არ დარჩეს სივრცე თავისუფალი, იმდენად თავისუფალი, რომ დაურეგულირებელმა საკითხებმა თავად გამოიწვიოს ადამიანის უფლებათა შემდგომი დარღვევა. Როგორც გიორგი მაღნიშნა, დღეს ჩვენს განხილვაში მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს საკუთო სახელით, ქალბატონი საკუთო სახელით, ქალბატონი ლალი ბაბიაშვილი, რომელიც გახდა თავისუფლ საქმეზე მომხსენებელი მოსამართლე და ის დეტალურად შეეცდება მოგვიყვეს და გაგვაცნოს სტანდარტები, რომელიც სასამართლო გადაწყვეტილებაში ჩამოაყალიბა. მე კარგად მისმის, რომ მას გაუჭირდება გასტის გადაწყვეტილების ფარგლებს და საკუთარი აზრში მოგთავაზოს, მაგრამ ფიქრობ, სასამართლოსეული ახსნა თავად საკუთარი გადაწყვეტილებით ძალიან საინტერესო იქნება, უმეტეს კითხო პასუხის რეჟიმში, თუ კი რაიმეში ურაზოვანი ამ კითხვის შესაძლებლობა არსებობს გადაწყვეტილებაში და ვიცი, ესეთი განცდა თუ ნაწილში შეიძლება არსებობდეს, ამ კითხვებს ალბათ გაეცემა პასუხი. დაიგულისხმა სასამართლომ, ანუ რომ შეიძლება წავიკითხოთ სასამართლო გადაწყვეტილება. დიდი მადლობა მინდა ასევე კიდევ ერთხელ გადავხადო თამარს, რომელიც ჩვენი ერთგული პარტნიორია, თუ ორ შეხვედრას ვიყვით ამ შეხვედრებიდან, იმიტომ რომ პირველ შემთხვევაში მან მართალია თავად ვერ მოახერხა მოსვლა, მაგრამ სწორედ მისი დახმარებით და კომუნიკაციით უზნო ყოფილი იყო პარლამენტის ღირსეული წარმომადგენლობა, რომელმაც საკუთარში პარლამენტის წარმომადგენლებმა საკუთარი პოზიცია გამოაცხადა მიღებულ გადაწყვეტებასთან დაკავშირებით, ხოლო უშუალოდ ამ გადაწყვეტებასთან დაკავშირებით სწორედ ქალბატონ თამარის აქტიური ჩართულობით მოხდა მოგვიანებით კანონმდებლობაში ცვლილება და პაკეტის მომზადება ეს არის. მარტივი პროცესი ჩვენ არაფერ აღვნიშნავს და კიდევ და აღვნიშნავ რომ გადაწყვეტილების მიღება მხოლოდ და რაღაც არაკუთხა ცნობა ხშირად არ წვეთს საკითხს, ამიტომ აუცილებელია გადაწყვეტილების რეალური ახსნების აუცილებელია თენტიკის საკანონო ცნობების გაფორმება და ეს შემთხვევა კარგი მაგალითი ამისა, როგორ შეიძლება პარლამენტმა იმუშაოს და გააგრძელოს მუშაობა იმით რომ ახსნდეს საკონსულტაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. მე ვეცდები რომ თავი აღარ შეგაწკინოთ, იმიტომ რომ ჩემგან გადაწყვეტების შინაარსზე საუბარი ისე ვფიქრობ არასწორი იქნება, იმიტომ რომ ამას გამოდონი ლალი გააკეთებს დაწმებულად, ჩემს გულად კვალიფიციურად და სრულად. უბრალოდ თავისუფალ უნივერსიტეტს ასევე მადლობას გადავხდი ილიას უნივერსიტეტს, რომელიც თანამშრომლობს ჩვენთან და ამ პროექტის განხორციელებაში. ახლა კი თავად ლალის ფონდი საკუთარ მოხსენებას ფორმატზე, რომ აუდიტორისთვისაც უბრალოდ ქალბატონ ლალი გააკეთებს მოხსენებას, შემდგომ მივცეთ საშუალება ქალბატონ თამარს ისაუბროს იმ საკითხებზე, რომელიც მომზადდა აუცილებლად დაკავშირებით და შემდგომ უკვე შეგვიძლია გავხსნათ დისკუსია დარბაზისთვის, თქვენ ყველას მოგეწონათ საკუთარი შეკითხვის ან აზრის გამოხატვის საშუალება. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო გიორგი, პირველ რიგში ალბათ თითოეულ თქვენგანს უნდა მადლობა გადავხადო მოგზაურობისთვის და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავხადო ერთის მხრივ საკონსტიტუციო სასამართლოს აპარატს, რომელმაც ნამდვილად თავი არ დაზოგადა, ძალიან დიდი შრომა ჩადო თვითონ ამ გადაწყვეტილებაში მათი მხრიდან პრაქტიკულად, რაც კი შეიძლებოდა რაიმე ინფორმაციის გადაწყვეტილების რაიმე ასპექტის მოძიება ამ საქმესთან დაკავშირებით მოძიებული იყო. და შემიძლია არ დავეთანხმო გიორგის, რომ ჩვენ გადაწყვეტილება პრაქტიკულად დიდი ეფექტის მატარებელი ვერ იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ სათანადო მხარდაჭერა არ გვექნებოდა და ამის შესაბამისი გაგრძელება არ იმყოფოდა პარლამენტის მხრიდან. ამიტომ მინდა მთელი სასამართლოს სახელით განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო ქალბატონ თამარ კორძაიას და შემდეგ რაღაც ძალიან იმ პარლამენტს იმისათვის, რომ შედარებით ჩვენ გვესმოდა ძალიან კარგად, რომ რა დროს არ უნდა დაგვედგინა გადაწყვეტილების აქტუალურობისთვის ან ამოქმედებისთვის, ეს დრო მაინც ვერ იქნებოდა საკმარისი. იქიდან გამომდინარე, რომ მთლიანობაში მთლიანი სისტემა იცვლებოდა, მთლიანი მიდგომა იცვლებოდა. შესაბამისად, ის მცირევადა, რაც იყო გათვალისწინებული თვითონ ამ გადაწყვეტილებით, კიდევ უფრო მეტ წნევს ითვალისწინებდა პარლამენტის მხრიდან და მოხარული ვარ, რომ პარლამენტი ბადეებში ჩაეტია და შეძლო ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო აქტის წარმოდგენა. მე შევწდები მაქსიმალურად მოკლედ მოგახსენოთ გადაწყვეტილების შინაარსი, ვინაიდან დარწმუნებული ვარ, მის მათნაკლებად ცნობილი იქნება თითოეულ თქვენგანისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ აქ მხოლოდ და ინტერესებულ საზოგადოებასთან გვაქვს ურთიერთობა.
საკონსტიტუციო სასამართლომ როცა იმსჯელ თავიდან გვთქვათ ის რომ ეს გადაწყვეტილება ნამდვილად არ იყო მარტივი თვითონ სასამართლოსთვისაც ძალიან დიდი ხანი და ძალიან დიდი დრო დაჭირდა თვითონ ჩვენგანს იმისთვის რომ ჩვენ თვითონაც შინაგანად ჩამოყალიბებულიყავთ იმასთან დაკავშირებით რა მიმართულებით უნდა წავსულიყავით და არ დავმალავ ალბათ ეს უკვე არ იქნება ჩემი მხრიდან რა იმის ახის დარღვევა თუ ვიტყვი რომ განსაკუთრებული დისკუსიის და განსაკუთრებული ამ ჯილობისაგან წარმოადგენდა ამ კატეგორიის პირებისათვის ქორწინების უფლებას და მიმართებით გადაწყვეტილების შესაბამისი ნაწილი. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ სასამართლოს შეეცადა აეწონა ყველა ეს რისკი, ყველა ეს დადებითი და ნეგატიური უარყოფითი ფაქტორიაც უკავშირდებოდა თავად ამ უფლებას, თვითონ ის დაატვირთვაც, რაც ზოგადად კონსტიტუციური ჩრდილიდან გამომდინარე ამ უფლებას უნდა ჰქონდეს მინიჭებული და არ შემოიფარგლეთ მხოლოდ ამ მხოლოდ სამართლებრივი განმარტებით. აქედან გამომდინარე საკონსტიტუციო სასამართლომ ამ ნაწილში შესაბამისი საჩივარი დააკმაყოფილა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ამ გადაწყვეტილებიდან ალბათ არის ის, რომ მის შეუძლებს ძალიან სქემატურად ჩავიაროს გადაწყვეტილება და მეტი დრო დაგიტოვოთ კითხვებისთვის, რომ მოგვიანებით ვინ საკითხებს გამოგვიყურებთ. ყურადღება რაც უფრო აქტუალურია საინტერესო იქნება თქვენთვის. პირველი ალბათ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თვითონ ის იყო მეურვის და შესაბამისი კატეგორიის ურთიერთობის და თითოეული მათგანის სტატუსის განსაზღვრის საკითხი. თითოეულ მათგანმა ძალიან კარგად იცითა ჩვენ ძმათ შორის, რომ ბოლო პერიოდში დასავლეთ ევროპის ქვეყნების უმრავლესობა აქცენტს აკეთებს ამ კატეგორიის პირების არა ობიექტად, არა და პაციენტად, არამედ თვითონ სუბიექტად აღქმის აუცილებლობაზე და უფრო მეტად დამცავი მექანიზმების შემსხვდელ გამოყენებაზე მათთვის სათანადო უფლებების მინიჭების პარალელურად. საკონსტიტუციო სასამართლო მე-16 მოქმედ დაკავშირებით ამოვიდა ორი დებულებიდან, მან გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლოს ნაცვლად მსგავსად მე-16 მოქმედ გარანტირებული უფლება ორგვარ წილში დაინახა, ეს არის მისი გარეგანი და შინაგანი მოქმედების ასპექტი და აღნიშნა, რომ ის უნდა ჰქონდეს როგორც საკუთარ აზრებთან და სურვილებთან, განცდებთან განმარტოების შესაძლებლობა, ასევე მას უნდა ჰქონდეს, ის უნდა აკონტროლებდეს საკუთარი თავის წარმოჩინება საზოგადოების თვალში. იმავდროულად სასამართლო ყურადღება გამახვილა იმ გარემოებაზე, რომ ვინც არ უნდა იყოს მეურვე, იმ შემთხვევაშიც კი თუ მეურვე არის იგივე ოჯახის წევრი, ანუ მათ შორის კანონიერი წარმომადგენელიც კი, შეუძლებელია, რომ მეურვის და კონკრეტული მეურვეობის ქვეშ გადაცემული პირის იდეების, სურვილების, რამხვები ყოველთვის ერთნაირად ემთხოვდეს ერთმანეთს და იყოს იდენტური. შესაბამისად, აზრთა სხვადასხვაობა, მოქმედებების თავისუფლება ამ კატეგორიის პირებისგან მოითხოვს, ამ კატეგორიის პირებისთვის მოითხოვს დამატებითი საშუალებების მიცემას. იმავდროულად მნიშვნელოვანი იყო კიდევ ერთი გარემოება, ვინაიდან კანონმდებლობა ითვალისწინებდა პირისთვის ქმედოუნარო სტატუსის მინიჭებას აბსოლუტურად ყველა სამოქალაქო სამართლებრივ გარიგებასთან მიმართებით, მისი სირთულის სამართლებრივი დატვირთვის შედეგების და მიუხედავად, მეორე ეს იყო არამარტო ბლანკეტური აკრძალვა, არამედ ის იმავდროულად იყო პრაქტიკულად უვადო აკრძალვა, რაც გულისხმობდა, რომ თეორიულად და პრაქტიკაში როგორც ექსპერტების მიმოწოდებული ინფორმაცია გახდა ცნობილი, ამ ადამიანისთვის ქმედუნარო პირის სტატუსის შეცვლა გარკვეული ვადით ან მისი გადახედვის აუცილებლობა ვადაში გაწერილი პროცედურების მეშვეობით კანონმდებლობით არ იყო გათვალისწინებული. დამატებით გარემოებას წარმოადგენდა ის, რომ იმ პირობებში, როდესაც სამოქალაქო კანონმდებლობა ითვალისწინებდა ნერტევად ვადილ ან საცილო გარიგებების არსებობას, ამ კატეგორიის პირებთან მიმართებით გარიგება თავიდანვე იყო ბათილი, იმ შემთხვევაში მისი ყოველგვარი გამოცდილების შესაძლებლობის გარეშე, მათ შორის იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი თვითონ გარიგების დადება თვითონ ამ შეკმედუნარო პირისთვის სასარგებლო შედეგების მომტანი იყო და პირველ კონტრაგენტმა პირის ქმედუნარობის შესახებ გარიგების დადების მომენტში ან იცოდა, ან მას ამის შესახებ უნდა ეცოდა. შესაბამისად, მივდიოდით იმ ვითარებამდე, როდესაც ქმედუნარო ცნობილ პირს არ შეეძლო მაგალითად საზოგადოებრივ ტრანსპორტში სამგზავრო ბილეთის შეძენა. ქმედუნარო პირს არ შეეძლო მაღაზიაში პურის ყიდვა მისი პირველადი მოთხოვნილებების გაკმაყოფილებისათვის. ქმედუნარო პირს, რომელიც სოფლად ცხოვრობდა და შეეძლო დაკავებულიყო ფიზიკური შრომით, გახმარებოდა მეზობელს მაგალითად თიქ ბოსნის გათოქმა იქნებოდა თუ რაღაცა ტიპის ფიზიკური საქმიანობა, რასაც ისინი ისედაც რეალურად აკეთებდნენ, სინამდვილეში ამ სამოქალაქო სამართლებრივ წესით გაფორმება და შესაბამისი ანაზღაურების მიღება ამ ქმედებისთვის პრაქტიკულად კანონმდებლობით იყო აკრძალული. კიდევ დამატებით გამოწვევა უკავშირდებოდა ისეთ ვითარებას, როდესაც თვითონ პიროვნებას ის და მიუხედავად თუ იძლეოდა თუ არ იძლეოდა მისი ჩამოყალიბების მდგომარეობა ამის შესაძლებლობას, არ ჰქონდა არც მკურნალობის, არც ექიმის და არც სამკურნალო დაწესებულების არჩევის შესაძლებლობა.
ბოლო პერიოდში ალბათ მხედველობაში ამისაგების გარემოებაც, რომ მედიცინის განვითარებასთან ერთად თვითონ ის თავაზობს უფრო ორი ტიპის მიდგომას, ნებისმიერი სახის მკურნალობისადმი. ერთი არის ეგრეთ წოდებული დამზოგავი ტიპის მკურნალობა და მეორე არის ბევრად უფრო პროაქტიული, შეიძლება ხშირ შემთხვევაში უფრო აქტიური ჩარევა, თუმცა რომელიც იძლევა საკმაოდ კარგ ეფექტს დროის შედარებით მცირე მონაკვეთში. ექსპერტების მოსაზრებიდან გამომდინარე, პირი შეიძლება საწყის ეტაპში, პირი შეიძლება საწყის ეტაპზე არ ჰქონდეს ისეთი გადაწყვეტილების შეცნობის ან გააზრების უნარი, თუმცა მკურნალობის შედეგად ამ პირს მდგომარეობა შეიძლება იმდენად გაუმჯობესდეს, რომ მას შესაძლებლობა მიეცეს ადეკვატური გადაწყვეტილება მიიღოს. მეორე მხრივ გასათვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ თვითონ ექსპერტები, როგორც აღნიშნავთ, ამ კატეგორიის პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველთვის არ არის ერთნაირად მძიმე სოციალური ურთიერთობების და საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა ასპექტთან მიმართებით. ანუ ექსპერტები მიუთითებენ, რომ შესაძლებელია ამ კატეგორიის პირებს ჰქონდეთ ჩავარდნა ან განვითარების შეფერხება საზოგადოებრივი ცხოვრების მხოლოდ ერთ კონკრეტულ სფეროსთან მიმართებით მარტივად. მაგრამ საზოგადოებრივი ურთიერთობის ყველა სხვა სფეროში, ყველა სხვა ასპექტთან მიმართებით ისინი ისეთივე სულისწმინდა მეტნაკლებად რა კატეგორიის ცნობიერება, ძანგაცნობიერების უნარი, ინტელექტუალური უნარი შეიძლება გააჩნდეს საზოგადოების სხვა წევრს. მეორე მხრივ, მათ შორის ის პირობიც, რომლებიც ხასიათდებიან ძალიან მაღალი ინტელექტუალური მონაცემებით, ისინი ძალიან ნებისმიერი ჩვენგანიც არ ვართ გასხოვილი იმისგან, რომ ცალკეულ შემთხვევებში ჩვენ შეიძლება მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც შეუსაბამო შეიძლება იყოს როგორც ცალკეულ მთლიანად საზოგადოების ღირებულებებთან ან საზოგადოების მიდგომასთან, ასევე გონიერი საშუალო სტატისტიკური ადამიანისა. შესაბამისად, სასამართლომ რამოდენიმე მიმართულებით განიხილა ეს არჩევი. პირველი, მან თქვა, რომ მეორის უფლებამოსილება არ უნდა იყოს იმგვარი, რომ ის სრული მოცულობით და ბლანკეტურად ინაცვლებოდეს მეურვეობის ქვეშ მყოფ პირს, ერთი მხრივ. მეორე მხრივ, პირს უნდა ჰქონდეს მოქმედების გარკვეული სახის თავისუფლება, მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის მათ შორის სასამართლოს ში მიმართვის უფლებაზე, ქმედმოვნარიანების აღდგენის საკითხთან დაკავშირებით, განსაკუთრებით თუ გაუთვალისწინებთ იმ გარემოებას, ქმედმოვნარიანების აღდგენასთან დაკავშირებული პროცედურა ეს არ არის ერთჯერადი პროცედურა და საჩელის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში არის შესაძლებლობა ხელახლა მიმართვის. და მეორე მხრივ, ის რომ პროცესის სპეციფიკიდან გამომდინარე ამ კატეგორიის საქმეთა წარმოება არ უკავშირდება შეჯიბრებითობას. შესაბამისად, უკვე გასაგებია, რომ მტკიცების თვირთით ამ მხარესთან მიმართები და მისი ჩართულობა სასამართლო პროცესში შედარებით უფრო ნაკლებია. მეორე მხრივ, სასამართლომ აღნიშნა, რომ რა შეეხება ქორწინების უფლებას, აქ ხაზი გაისვა ერთ იმ გარემოებას, რომ ქორწინება არ წარმოადგენს მხოლოდ ამ მხოლოდ სამოქალაქო სამართლებრივ ასპექტს, რომელიც უკავშირდება მაინც და მეცქონებრივი ხასიათის უფლებების და მოვალეობების წარმოშობას, ვინაიდან თვითონ მოსარჩენისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო სწორედ მისი ურთიერთობების საზოგადოების მხრიდან აღიარება. კანონმდებლობას თუ გადავავლებდით, თვალს თვითონ კანონმდებლობა არ გრძალავდა და ვერც აკრძალავდა დე ფაქტო ქორწინებით ურთიერთობას ამ პირებს შორის და მით უმეტეს სამოქალაქო კოდექსი გარკვეულწილად ითვალისწინებდა გარკვეული სახის ვალდებულებებს იგივე კატეგორიის პირების მიმართ მათი მშობლის სტატუსიდან გამომდინარე. ანუ კანონმდებლობა არ უკრძალავდა შესაბამისი კატეგორიის პირებს, რომ ყოველდღე შვილები და ყოფილიყვნენ მშობლები და ითვალისწინებდა გარკვეულწილად მათზე მშობლის ვალდებულებების დაკისრება. შესაბამისად, ერთადერთი რასაც ეს პირები ითხოვდნენ, ეს იყო მათი დე ფაქტო ურთიერთობების სამართლებრივი აღიარება. სასამართლომ ყურადღება გაამახვილა იმას, რომ ქორწინების ურთიერთობა მათ შორის უკავშირდება და შეიძლება პირველ რიგშიც უკავშირდება არაქონებრივი ხასიათის პირად ურთიერთობებს, რაც შეიძლება გამოიყოდეს მაგალითად უფლებაში გვარზე, მსგავსი ურთიერთობის შედეგად წარმოშობილი ბავშვების წარმომავლობის დადგენის გამარტივებულ პროცედურაზე. შეიძლება უკავშირდებოდეს ეგრეთ წოდებული დუმილის უფლების გამოყენება საგადასახადო შეფავათებს და ასე შემდეგ. სასამართლომ იმავდროულად ჩაერთო დამატებითი სტანდარტი, რომელიც ითვალისწინებდა შესაბამისი სახელმწიფო ორგანოების ან მეურვეობის მხრიდან გარკვეული მონიტორინგის განხორციელების შესაძლებლობას ამ კატეგორიის პირებს შორის ქორწინების საკითხთან მიმართებით. და სასამართლომ თქვა, რომ ზოგადად ქმედოუნარობა ერთის მხრივ არ წარმოადგენს კონსტიტუციასთან შეუსაბამო ინსტიტუტს, ვინაიდან მსგავსი ტიპის სამართლებრივი რეგულირების მიზანი არის თვითონ ამ პირების უფლებების დაცვა, თუმცა იმავდროულად დაცული უნდა იყოს უფლების შესრულების ლეგიტიმური მიზანთან ერთად მისი თანაზომიერების და ჩარევის ინტენსივობიდან გამომდინარე შესაბამისად ან მკაცრი ან თანაზომიერი ტესტის დაკმაყოფილების
შესაძლებლობაც. შეოცდებით ძალიან მოკლედ, რომ თქვენი ყურადღება თქვენს არ დავაკავო, ორგანიზმობას აღნიშნავთ სასამართლო მთავრობაში. იმ შემთხვევაში კი ჩვენი მიზანი არის, რომ ქორწინებასთან დაკავშირებით დავიცვათ პირების ქონებრივი ურთიერთობები და ქონებრივი უფლებები. არაკეთილ სინდისიერი ან ანგარებითი ქორწინების შემთხვევაში სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ მაგალითად გაითვალისწინოს მეუღლის თანხმობის ინსტიტუტის შემოღება, ანუ მოწოდების ინსტიტუტის შემოღება, თუმცა ესეც უნდა უკავშირდებოდეს მაგალითისთვის მხოლოდ ან მხოლოდ ქორწინების ქონებრივ ნაწილს. ან სასამართლომ იმავდროულად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სასამართლომ ჩამოაყალიბა კანონმდებლობთან მიმართებით და კანონმდებლობასთან დაკავშირებული სტანდარტები და მან გაადგინა, რომ იგი დაგავა ვინაიდან აღნიშნული საქმის კანონმდებლობა ითვალისწინებს ძალიან მაღალ ინტენსიურ პირის უფლებებში ჩარევას, თვითონ კანონმდებლობა დამატებით გამჭვირვალობის განსაკუთრებულ დონეს მოითხოვს, იქიდან გამომდინარე, რომ პროცესში მონაწილე პირებმა ძალიან კაფიოდ და ნათლად იცოდნენ რა შემთხვევაში და რა ინტენსივობით უნდა განხორციელდეს, რა სფეროებთან მიმართებით უნდა განხორციელდეს პირის ქმედმარიანობის შესუსტება. იმავდროულად თვითონ გადაწყვეტილებაშიც მოცემული არის რამოდენიმე პრინციპი, რაც ემყარება მათ შორის მაგალითად სამართლებრივი მოქნილობის პრინციპს, თანაზომიერების პრინციპზე არის ხაზი გასმული და ასე შემდეგ. ერთი საკითხი, რასაც თვითონ მოპასუხე მათ თავის სასამართლო პროცესზე რა ნაწილში ცნოს არჩევი, ეს იყო უფრო წოდებული არაკომანური მოპყრობის გამოყენების შესაძლებლობა ფსიქიატრიული დახმარების შესახებ კანონიდან გამომდინარე, რაც ზუსტად ამ კონვენციური ნორმიდან გამომდინარე აბსოლუტური ხასიათის მატარებელია და შესაბამისად აქტიური არჩევანის შესაძლებლობა სასამართლოს არ გააჩნდა. ბოლო საკითხი, რომელიც ალბათ ასე უნდა იქნეს ძალიან მოკლედ აღნიშნული, მდგომარეობს იმაში, რომ პიროვნებას უნდა ჰქონდეს, ანუ ის, რომელიც მოგვიანებით შეიძლება იქნეს ცნობილი არის მედუნარო, მას უნდა ჰქონდეს ფსიქიატრიული დაწესებულების არჩევის შესაძლებლობა ერთის მხრივ და მეორის მხრივ არ უნდა განხორციელდეს პირის სამედიცინო დაწესებულებაში მოთავსება მხოლოდ მეურვის ნებასურვილის საფუძველზე. მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა ამოდის მეორის კეთილსინდისიერების პრეზუმციიდან, ეს აღნიშნული არ გამორიცხავს ცალკეული მეურვეობის მხრიდან უფლებით მანიპულირების შემთხვევებს, ან არ გამორიცხავს ამ უფლების ბოროტად გამოყენების შესაძლებლობას. ამიტომ კანონმდებლობა უნდა ითვალისწინებდეს პრაქტიკულად ყველა ამ რისკს და საფრთხეს და უნდა იძლეოდეს ამ საფრთხეების განეიტრალების შესაძლებლობას ოღონდ ამ კატეგორიის პირების უფლებების ზედმეტი შეზღუდვის გარეშე. შესაბამისად, გადაწყვეტილებაში აღნიშნულია, რომ იმ შემთხვევაში, თუ პირის ჯანმრთელობის მდგომარეობა იძლევა ამის შესაძლებლობას, მაშინ პირს უნდა ვკითხოთ მისი აზრიც კონკრეტული მკურნალობის მეთოდის, სამედიცინო დაწესებულების თუ ექიმის შერჩევის ფაქტთან დაკავშირებით, ხოლო გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში, როდესაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მსგავსი კომუნიკაციის საშუალებას არ იძლევა, ამ შემთხვევაში კანონმდებლობა ისედაც ითვალისწინებდა, რომ გადაუდებელი აუცილებლობის რეჟიმში შესაძლებელია პირი მოთავსებული იქნეს მისი ნების გათვალისწინების გარეშეც. ეს არის ძალიან მოკლედ ის ალბათ, რაზეც შეიძლება რომ ამ ცირეოდენ დროში გავმახვილოთ ყურადღება. დიდი მადლობა. Dit va doba, kadot mozali. Martlat ne absolutorad mes mitsvam dine gadatsqotlebaze, es moqet tsalot qolopers. Da ragatsebats gamochiba, es vtkat. Amito me zalyan idi medi maqs, rom tkes natsis omasats gadatsqotleba tsakitkhul gaqs da kitkhobits gaqt amobulat, tsoe dinatsiodets gamochiba kuratebas, omit tsarusaubia, mets da gaqmundari chilerebulebos tam suli gadatsqotlebit. Sartkobi versit da tuki kitkhob ikneba nemisme puktan detaltan momentebashi zadavat. Gaqze pasuxi. არამარტო მოხსენებებმა და მოდერატორმა, არამედ შესაძლებელია დარბაზშიც არსებობდეს პასუხი ამ ციტატებთან დაკავშირებით ან გამოკვლევით უცნობთან დაკავშირებით. მითუმეტეს აქ წარმოდგენილები დარბაზში არიან ისევე როგორც თქვა საკუთო სასამართლოს სამართლის კატეგორიათი, ასევე საკუთარ აპარატის თანამშრომლები, რომლებიც თქვა საკუთრივ შულიში აქვთ გადაწყვეტილება მომზადების პროცესში და კიდევ ერთ პარტიცმას გამოხატა მასთან ერთად. ეხლა ხალხთან თამართლოდი ამ გადაწყვეტების შესახებ შეგვიძლია გითხრას ორიოდე სიტყვა და შემდგომ იმ შეხვედრებზე, რომელიც მიმდინარე არის ზონისი ერთ-ერთი აქტიური მონაწილეობით. მოგესალმებით. მეც რა თქმა უნდა დავწერ მადლობებით, იმიტომ რომ
ეს პროცესი რეალურად იმდენად ჯანსაღია კარგი იყო, რომ იმსახურებს მეგობრობას ყველა ადამიანის მონაწილეობას იღებს. რატომ იყო ჯანსაღი ეს პროცესი, რომ პროცესი გამოვიდა ქვევიდან ზევით და ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ინიციატივა უშუალოდ იმ ადამიანებს, ვისაც ეს ეხებოდა, ვფიქრობ, რომ სწორად დალაგდა. პროცესში მონაწილეობდა ყველა. Da, მადლობას იმსახურებენ უშუალოდ მოსარჩელები, მათი წარმომადგენლები, ვინც შეძლოდა ეს სიახლე გაიაზრა და გააზრების შემდეგ დაზერა სარჩელი. Რა თქმა უნდა, მადლობას იმსახურებენ საკონსტიტუციო სასამართლო, იმიტომ რომ ამხელა დავის განხილვა და ასეთი სერიოზული, მე უფრო დიდად შევაფასებ ამ პროცესს, ეს არ არის მხოლოდ სისტემური რეფორმა, ეს არის სამართლის თეორიის ცვლილება და ჩვენ ამას უნდა შევხედოთ თვალებში. იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც სარჩელი დაიწერა, არასამთავრობო ორგანიზაციები იყვნენ გამოძიების წინაშე, მერე საკონსტიტუციო სასამართლო იყო გამოძიების წინაშე, შემდგომ უკვე პარლამენტი იყო გამოძიების წინაშე და ეხლა უკვე აღმასრულებელი ხელისუფლება გამოძიების წინაშე და მე ვფიქრობ, რომ ეს ბოლო ეტაპიც ყველაზე ესეთი უშუალოდ დაკავშირებული ახსოვებასთან იქნება სათანადოდ გავლილი. რა თქმა უნდა, ბუნებრივია პროცესში ხარვეზები არსებობს, მაგრამ როდესაც ხელისუფლება გამოხატავს სერიოზული პრობლემა მოგვარდეს, ეს უკვე ნახევარზე მეტი საქმეა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს საკითხი გაცილებით უფრო ფართო აუდიტორიასაც იმსახურებს. ერთადერთი რაც წლება გული, ის არის, რომ ვიწრო სპეციალიზაციის იურისტების და ფსიქიატრების გარკვეული ნაწილის გარდა საკითხის მასშტაბი სერიოზულად ვერ იქნა აღქმული. იმიტომ რომ თემაზე არ მიდის მსჯელობა საჯარო სივრცეში, ამიტომაც ამ ღონისძიების ორგანიზატორებს კიდევ ორ მაგად მეტი მადლობა ეკუთვნით, რადგან არის შესაძლებლობა უფრო მეტი ვილაპარაკოთ იმ თემებზე, რაც კიდევ მომავალში არის განსახორციელებული. თავისთავად ის ფაქტი, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ერთ კონკრეტულ საქმეზე დაადგინა კონსტიტუციის ექვსი მუხლის, ექვსი უფლების დარღვევა, ეს უკვე ცალსახად აჩვენებს იმას, რა მასშტაბის არის ეს თემა. და როდესაც ეს საკითხი გადმოვიდა პარლამენტში შესასწავლად, ჩვენ ძალიან ზუსტ წუწუნებდით, რომ აი საკონსტიტუციო სასამართლოს მარტო 4 თვე ჰქონდა სამუშაოდ, მაგრამ ეს იყო სწორი და კარგი. 4 კი არა, 6 თვე რომ მოეცა, ანუ 1 წელი რომ მოეცა, ჩვენ მაინც ვითხოვდით, რომ ეს არ იყო საკმარისი დრო. იმიტომ რომ თემა არ არის დამუშავებული სათანადოდ და სრულყოფილად, თითქმის არც ერთ, ასე ვთქვათ, იმ ქვეყანაში, სადაც ჩვენ შევისწავლეთ, შეიძლება ჩვენ სამართლებრივ დონეზე მაგალითად ამიღეთ ჩეხეთის მოდელი, მაგალითად, აი სანიმუშოდ ჩვენთვის, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ როდესაც ექსპერტებს ველაპარაკეთ ჩეხეთის მოდელის პრაქტიკული მუშაობა, ის ეს სრულყოფილია რა, თუმცა 4 თვეში ჩვენ მის პრაქტიკულ განხორციელებას შედეგებს ვერ შევისწავლეთ, მაგრამ პრინციპში ჩვენ ამ მისას შეგვეშინა. ეს სწორი იყო, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლომ ითხრა 1 აპრილი. ეს რო არ ყოფილიყო 1 აპრილი და ყოფილიყო 5 მაისი, ისევ და ისევ ვამბობ, რომ ვიტყოდ, რომ 5 მაისიც არის ძალიან ცოტა ვადა. რადგან პირდაპირ მაგალითს გეტყვით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციის რატიფიცირება მოახდინეთ 2013 წლის დეკემბერში და იმ კონვენციის შესაბამისად დღემდე ვალდებულები ვართ შევიმუშაოთ ხელისუფლება ამ შემთხვევაში, აღმასრულებელი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მიდიჭების მეთოდოლოგია და ამაზე მუშაობა არ დაწყებულა. ეხლა ეს კანონი რომ მივიღეთ ამ ნაწილში, რომელიც ეხება ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებს და ჩვენ ეს ტერმინის შევცვალეთ, უკვე დაიწყეს მუშაობა, იმიტომ რომ კანონი რომ განუსაზღვრავა და ეს სტანდარტები შემუშავდება დარწმუნებულა კანონით განსაზღვრულად. მინდა გითხრათ, რომ ამ პროცესში ძალიან სერიოზული დახმარება გაგვიწია საერთაშორისო და ადგილობრივმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა. ჩვენ შევისწავლით მათი დახმარებით გერმანიის, ნორვეგიის, ინგლისის, ესტონეთის, საფრანგეთის, ჩეხეთის, უნგრეთის, პოლონეთის, ირლანდიის, ლატვიის, დანიის, ბელგიის, ფინეთის, მოლდოვის, ავსტრიის,
შვედეთის და ნიდერლანდებისა და ხორვატიის გამოცდილება. Და საბოლოო ჯამში, როდესაც უკვე მუშაობდით და წერდით, რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენი რეალობის გათვალისწინებით, ის რაც გვაქვს ქვეყანაში, იმის გათვალისწინებით ყველაზე მისაღები ალბათ იყო ჩეხეთის მოდელი. Ეხლა რატომ ეკუთვნის ამ შემთხვევაში, რატომ არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება? Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კანონმდებლობის შემუშავებისას უფრო მაღალი სტანდარტი ავიღეთ, ვიდრე საკონსტიტუციო სასამართლო დაადგინა. Მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლო გადიოდა ბეწვის ხიდზე, იმიტომ რომ ნანა საკონსტიტუციო სასამართლო ადგენს ნორმის არაკონსტიტუციურობას და ამით გვაიძულებს, რომ რაღაც შემცვლოთ. Მაგრამ ის ვერ განსაზღვრავს, რა ხარისხის პასუხისგებლობის აღება შეუძლია თქვა საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას. ამიტომაც თუ საკონსტიტუციო სასამართლო თქვა, რომ ქმედ უნარობის ინსტიტუტი პრინციპში წინააღმდეგობაში არ მოდის კონსტიტუციასთან, ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციის მეთორმეტე მუხლი გვეუბნება, რომ ეს არ არის ზოგადად ადამიანის უფლებებთან შეთავსებადი, ასე ვთქვათ, ინსტიტუტი ქმედ უნარობა. Და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კომიტეტის განმარჯვებულ განმარტებებში ასახად არის ნათქვამი, რომ დაუშვებელია, ასე ვთქვათ, სამართალს უპირატობის შეზღუდვა. ამიტომაც ზუსტად აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სტანდარტი ყოფილიყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენცია. თუმცა ყველა იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რაც დავინახეთ და ჩვენ ვისაუბრეთ ასევე პროცესუალურად, ჩვენ არ ვართ შეზღუდული როგორც სასამართლო, ამიტომ თუ ვინმე არსებობდა ფსიქიატრი, თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომლებსაც არ ქონდათ ქმედ უნარობის სტატუსი, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობის საფუძველზე თავისუფლად შეიძლებოდა ქმედ უნაროდაც აღვეღიარებინა და მოგვეთავსებინა სტაციონარულ დაწესებულებაში, ესეთ ადამიანებსაც შევხვდით და ჩვენი თვალით დავინახეთ, რომ თურმე იმ დიაგნოზის ადამიანი, რომელიც დღეს ჩვენ შეიძლება საავადმყოფოში მოვეთავსოთ, არიან ჩვენზე ჭკვიანები, ჩვენზე კვალიფიციურები ამ საკითხებში. Და უბრალოდ მათი რესურსის, მათი ცოდნის გამოუყენებლობა უბრალოდ არის დამნაშავე. თავიდან, რა თქმა უნდა, ძალიან რთული იყო გაგვეაზრებინა ეს ყველაფერი, მაგრამ ამ პროცესმა დაგვანახა, რომ ჩვენ რაღაც არ ვიცით და ვიღაც სადღაც ჩვენზე წინ არის საკუთარ ცოდნაში და ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ წინ და მივიღოთ ის უკეთესი, რაც არსებობს. ამიტომაც, რატომ ვამბობ, რომ სამართლის თეორია შეიცვალა ამ ცვლილებებით? ყველას გვაქვს სამოქალაქო, საერთოდ როდესაც სამართლის თეორიას ვაპირებთ, ყველას გვასწავლებენ ესეთ რამეს, რომ ქმედ უნარობა არის, ესე იგი, რა ქვია, სულით ავადმყოფი პირების, ესე ვთქვათ, შეზღუდვა და მათ მაგერო ცხვები იღებენ გადაწყვეტილებას. Ну, ეხლა ეს პირობითად გამარტივა, ხო? Და მთელი ჩვენი სამოქალაქო, ასე ვთქვათ, სამართლის გაგებაც ამაზე იყო აწყობილი, როდესაც ქმედ უნარო პირი არც სამსახურში მიიღებს, მოკლედ ეს არ იყო ადამიანი. Да დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ადამიანი. Ჩვენ ვამბობთ, რომ მას ისევე, ჩვენ გვეგონა, რომ მათ თაკუთარი ნების გამოხატვის უნარი არ ჰქონდათ. ეხლა წარმოიდგინეთ, ვამბობთ, რომ მათ აქვთ ნების გამოხატვის უნარიც და მოქმედების უნარიც, უბრალოდ ჩვენ ვერ ვიგებთ. Პრობლემა იმ ადამიანებში კი არ არის, პრობლემა არის ჩვენში, ვინც ამას ვერ ვიგებთ. ამას გვეუბნება კონვენცია და დღევანდელმა კანონმაც სწორედ ის თქვა. ეს არის ზუსტად ადამიანის უფლებების დაცვის მაღალი სტანდარტი. Და ეს გადააზრება, რა თქმა უნდა, არ არის მარტივი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა თქვა, რომ ჩვენშია პრობლემა, თუ ჩვენ ვერ ვუგებთ, თქვა, ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანს და მისი ნების სწორად გაგების უნარი არ აქვს, მაგრამ როგორ უნდა გავიგოთ ეს ნება, ამის ცოდნა ჩვენ დღეს არ აქვს. Და მე როგორ უნდა დავეხმაროთ აი ამ ნების რეალიზებაში, როგორც მხარდამჭერები, ჩვენ ამის ცოდნა არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ეს კანონი გვაქვს. ამიტომ პირველი და მთავარი არის ის, რომ
საქართველოს კანონმდებლობა თქვა უარი ტერმინზე სული თავაჭყობა და ჯგუასუსტობა და შემოიღო კომიტეტის მიერ, ასე ვთქვათ, გამოყენებული ტერმინი ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირი. რატო? იმიტომ რომ ჩვენ თქვით რომ გადავდივართ მხარდაჭერის მოდელზე და მხარდაჭერის მოდელი გულისხმობს იმას, რომ ადამიანის შეფასება არ შეიძლება მხოლოდ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, აუცილებელია შესწავლილი იქნეს მისი სოციალური ადაპტაციის უნარები, რამდენად შეიძლება მას რაღაც ჩვევები, კომუნიკაცია ვასწავლოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომაც მეცადეთ, რომ ტერმინში ასახულიყო სწორედ ის, რომ ის მხოლოდ და მხოლოდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ უნდა იყოს შეფასებული. შესაბამისად, კანონმდებელმა ჩართულ პირდაპირ თქვა, რომ ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირი არის ეს პირი და ის არის ქმედუნარი. და კანონმდებლობის თანახმად, ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირი მხარდაჭერის მიღებ პირად ითვლება. ეხლა რამდენი მიმართულებით წავიდეთ სულიერ. ბუნებრივია მასშტაბი იყო ძალიან დიდი. თავისთავად ის გარემოება, რომ ქმედუნარიანად აღიარებთ ამ ადამიანს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ასევე თავისი უფლებების განხორციელების შესაძლებლობა ენიჭება და დგება მისი, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ვალდებულებების განსაზღვრის საკითხი. რაც არ იყო მარტივი. და ამ შემთხვევაში ჩვენ გადავწყვეტთ, ბუნებრივია, როდესაც უფლებებში ხდება მისი გადანაპრება სხვა პირებთან, მისი ვალდებულებების ხარისხიც უნდა გაზრდილიყო და სამოქალაქო კოდექსმა ესეც გაითვალისწინა. ამ პროცესში მონაწილეობას იღებდნენ, რა თქმა უნდა, მოსამართლეებიც, რომლებმაც მე სასამართლო პროცესულ საკითხებზე გადავალთ მაშინ ვილაპარაკეთ, ძალიან მნიშვნელოვანი წინადადებები შემოგვთავაზეს სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც საკონსტიტუციო სასამართლო უსვამდა ხაზს, ეს იყო, არ შეიძლება პირის ქმედუნარიანობის შეზღუდვა მისი ინდივიდუალური შეფასების გარეშე. და ეს გაითვალისწინა საქართველოს პარლამენტმა ამ პაკეტის შემუშავების დროს და განსაზღვრა, რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში აუცილებელია, რომ მოხდეს ინდივიდუალური შეფასება. ინდივიდუალური შეფასება გულისხმობს ექსპერტულ შეფასებას. ექსპერტული შეფასება გულისხმობს 4 პროფესიის ადამიანის სავალდებულ მონაწილეობას. ვინ არიან ესენი? ეს არის ფსიქიატრი, ფსიქოლოგი, სოციალური მუშაკი და ოკუპაციური თერაპევტი. ოკუპაციური თერაპევტი არის ადამიანი, რომელიც შეისწავლის, ანუ სოციალური მუშაკი, გასაგებია ფსიქოლოგი და ფსიქიატრი, ოკუპაციური თერაპევტი არის ადამიანი, რომელიც შეისწავლის რა უნდა ასწავლონ კონკრეტულ ადამიანს იმისათვის, რომ მან სათანადოდ გამოხატოს საკუთარი ნება და შეძლოს, ასე ვთქვათ, საკუთარი სურვილების საკუთარი სურვილების საკუთარი მოქმედებითვე დაკმაყოფილება. ყველა სხვა საკითხში, და ამისათვის შეიქმნა, დავწერთ ახალი კანონი ფსიქოსოციალური ექსპერტიზის შესახებ კანონი, სადაც განსაზღვრულია რა პროცედურები, ეს დეტალები ხა არ არის მნიშვნელოვანი, მთავარი ის არის, რომ ჩვენ მხოლოდ ასეთი ექსპერტიზის ჩატარების უფლება მიენიჭა მხოლოდ და მხოლოდ სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს და ექსპერტიზის ეროვნული ბიურო მხოლოდ ამ ექსპერტთან მულტიდისციპლინური გუნდი ჰქვია იმას, ვინც ამ შეფასებას აკეთებს კანონის ენაზე და მხოლოდ ამ გუნდით არ შემოიფარგლება, მაშინ დამატებითი ექსპერტები მოიწვიოს და ამ ექსპერტების მოსაზრებებს ექნებათ, ასე ვთქვათ, სარეკომენდაციო ხასიათი. მაგრამ სანამ გადავალ ზედამხედველობაზე და სასამართლოს მიერ განხილვის ეტაპებზე აღნიშნული საკითხების, მაინც მინდა ისევ ძირითად სამოქალაქო სამართლებრივ რეგულებებზე ვილაპარაკოთ. და იმ უფლებებზე, რაზეც საუბარია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში. პირველ რიგში ესეთი ძალიან კიდევ თემა იყო ქორწინების უფლება. როდესაც გადავხედეთ ამ ქვეყნების კანონმდებლობას, თითქმის ძირითადში იყო შეზღუდული. მიუხედავად იმისა, რომ კონვენცია და მისი მეთორმეტე მუხლი ამბობს, რომ უნდა შეეძლოთ, იყო შეზღუდული. ამიტომაც ჩვენ ავიღეთ ესეთი
ესეთი მოდელი არ იყო არსად, მაგრამ აი ნახოთ ახლა თქვენს როგორც ვიფიქრებ კონკრეტულად უბრალოდ ესეთი მოდელი არ იყო. რა თქმა უნდა ქორწინების უფლება დაშვებულია, მაგრამ ქორწინების უფლების რეგისტრაციამდე აუცილებელია, რომ დასაქორწინებელ პირთა შორის გაფორმდეს ქორწინების ხელშეკრულება. Რომლის მონაწილე მხარე იქნება აუცილებლად მხარდამჭერი პირს. Da, ქორწინების ხელშეკრულება შეიძლება არაფონებრივი ურთიერთობების საკითხებს აწესრიგებდეს. Ეს არის მხოლოდ ქონებრივი საკითხი, იმიტომ რომ რომელიღაც მხარემ ბოლოდან არისარგებლოს, თქვა ფსიქოლოგიური საჭიროების მქონე პირის მდგომარეობა. Იმ შემთხვევაში, თუ წარმოიშვა სიტუაცია, რომ მხარდაჭერის მიმღები პირი, ანუ ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირი, ქორწინდება მხარდამჭერ პირზე. Რას ვაკეთებ მაშინ? ქორწინების ხელშეკრულების გაფორმებისას, მაშინ ქორწინების ხელშეკრულების გაფორმებისას მხარდაჭერის განმახორციელებელი ხდება მეორეობისა და მზრუნველობის ორგანო. ამდენად ჩვენ ჩავდეთ რაღაც ასე ვთქვათ, ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირთა დაცვის მინიმალური სტანდარტი, რაც მე ვფიქრობ, რომ არ ნახავს მათ უფლებებს, იმიტომ რომ პოზიცია როგორც შეიძლება ხელშეკრულების გაფორმება ვაიძულოთ ადამიანს, რატომ არ შეიძლება თუ უძრავი ქონების ხელშეკრულება აუცილებლად უნდა დავარეგისტრიროთ და ნოტარულად უნდა გავაფორმოთ, რატომ არ შეიძლება ქორწინების რეგისტრაციის დროსაც ასეთ კონკრეტულ შემთხვევაში არსებობდეს ასე ვთქვათ ქორწინების ხელშეკრულების გაფორმების მოლოდინი. Tutsa practica gochenes, tu imi chatulis ro es lakhavs gar politikis uprizos, albat zavla sakonstitutsiis sasamarlo. Rats sheekhba, erti mishlovani sakitkhi iqo sakonstitutsio sasamartlo, konstitutsiis normas da shesagamisobani verivchil archevamis archev sarchevno uprebasta dakavshirebit, magram chven es mains gavitvalistsinet da psikhologos khardacheris mimghevpis aris gudeba archevnebshi monatsreoba. Ერთადერთი გამონაკლისი დავუშვით, თუ ის იმყოფება სტაციონალურ დაწესებულებაში, მაშინ ის ვერ იღებს მონაწილეობას არჩევნებში. ივარაუდება, რომ ის სტაციონალურ დაწესებულებაში იმყოფება სწორედ გამწვავების პერიოდში, რადგან სხვა შემთხვევაში ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ მისი იძულებითი მკურნალობა დასაშვებია მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის ზიანს აყენებს საკუთარ ჯანმრთელობას, ან სხვა პირთა ჯანმრთელობას. ასეთ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში აუცილებელია მისი თანხმობა. პაციენტი აუცილებლად ინფორმირებული, ანუ ესეთი მხარდაჭერის მიღები აუცილებლად ინფორმირებული უნდა იყოს საკუთარი ჯანმრთელობის შესახებ. მას უნდა მიეცეს სათანადო საშუალებით ინფორმაცია უნდა მიეწოდოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და გასაგებად უნდა აერთოს ეს ყველაფერი. თავად როგორ თავად მხარდაჭერის და მხარდამჭერის შერჩევა როგორ ხდება? მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის კონვენცია უშვებს იმ შესაძლებლობას, რომ მხარდაჭერის მიღება საერთოდ უარ იყოს მხარდაჭერაზე, მსგავსი შესაძლებლობა ჩვენ ვერ გავითვალისწინებთ. იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ჩვენ ვართ ჩვენ შედეგზე ორიენტირებულ სერვისს ჯერჯერობით ვერ მივაწოდებთ ამ ადამიანებს და სახელმწიფო დაწესებულებები არ არიან ზარ იმისათვის, რომ ისე იმუშაო, რომ თქვა არ დასჭირდეს მხარდაჭერის მიღებას მხარდამჭერი პირი. მაგრამ მხარდაჭერის პირისთვის მხარდამჭერის დანიშნვა ხდება მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს მიერ და აუცილებლად შეფასება იმის, თუ როგორ არის მათი შეთავსება, როგორ იგებენ ის ერთმანეთს. Da, შეიძლება ეს მხარდაჭერი იყოს არა ერთი, არამედ რამდენიმე. მაგალითად, სამედიცინო საქმიანობის ნაწილში ყავდეს ერთი კონკრეტული მხარდამჭერი, რომელიც უფრო კარგად ახერხებს საკუთარ უფლებამოსილებას და თქვა სამოქალაქო გარიგებების, რთული სამოქალაქო ხელშეკრულების გაფორმებაში ყავდეს მეორე. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ცვლილებებში არის ის, რომ ყოველ კონკრეტულ საქმიანობასთან დაკავშირებით სასამართლო ადგილს, რომელ სფეროში სჭირდება ადამიანს მხარდაჭერი და ამის მიხედვით ხდება განსაზღვრა მხარდამჭერის, ასე ვთქვათ, უფლებებისა და მოვალეობების. ძალიან ძიმე თემა იყო დელიქტუნარიანობის განსაზღვრა მხარდაჭერის მიღები პირის შემთხვევაში. ჩვენ მხარდამეურვეობის ინსტიტუტი რახან შევცვალეთ, ახლა ძალიან დიდი რისკის წინაშე ვართ, რომ
Vari თქვან მხარდამჭერება იმ დროს ძალიან დიდ რესურს და შრომას მოითხოვს ამათთან და ეს რისკი რეალურად არსებობს, მაგრამ არ გვინდა ოჯახის წევრებმა სხვა მეურვეობა შეიძლება ვარის კი განახლოს ხალხის მხარდაჭერის განხორციელებას. Da, ასეთ შემთხვევაში ნახეთ ერთადერთი გამოსავალი, ესეც იყო სასამართლოს ასე ვთქვათ რეკომენდაცია, სადაც დელიქტუნარიანობის შემთხვევაში თუ ადამიანი რაღაც წარმოადგენს ადამიანის შემო გააჩნდეს მომავალი რისკი რაღაცის დაზიანების და ასე შემდეგ, მაშინ ზედამხედველობა დაევალება მხარდამჭერს და თუ ზედამხედველობას ის სათანადოდ არ განახორციელებს, მაშინ მას დაეკისრება თქვა მიღებული ზიანის ანაზღაურება, მაგრამ ესეც რა თქმა უნდა სასამართლო წესით უნდა მოხდეს. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან არ გვინდოდა ჩანაცვლების შესაძლებლობების დატოვება, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელთა კონსულტაციების შედეგად გადავწყვიტეთ, რომ ერთ პუნქტში გამეთვალისწინებინა ბლანკეტური შინაარსის ნორმა, რომელიც ითვალისწინებს, რომ ჩანაცვლება დასაშვებია ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალური გადაწყვეტილების სახით სასამართლოს მეშვეობით, მაგრამ ორი პირობა უნდა არსებობდეს. Პირველი, ერთ თვეზე მეტი ხნის განმავლობაში ვერ უნდა ხერხდებოდეს კონტაქტის დამყარება და მეთანადო მისი ნების გარკვევა და ჩანაცვლების გამოუყენებლობა მის საუკეთესო ინტერესს უნდა აყენებდეს ზიანს. ეს მაგალითად შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც ძალიან გაუგზელდა თქვათ ესეთ გამწვავებული მდგომარეობა, ან არის რეანიმაციულ განყოფილებაში და უბრალოდ მის ქონებას ძალიან დიდი ზიანი აგება, თუ არ მოხდა გადაწყვეტილებების მიღება დროულად, მაგრამ ისედ ისე ვამბობთ, დღეს მიღებული ცვლილების თანახმად სასამართლოს მიერ უნდა განხორციელდეს მხარდამჭერისათვის ჩანაცვლების უფლების მინიჭება კონკრეტულ შემთხვევაში და ეს უნდა იყოს დროებითი ღონისძიება. სხვა შემთხვევაში ჩვენს მიერ, ასე ვთქვათ, მიღებული საკანონმდებლო ცვლილებები ჩანაცვლების შესაძლებლობას არ ითვალისწინებს. ეხლა როგორ ხდება ზედამხედველობა მხარდაჭერის ინსტიტუტის მუშაობაზე და მხარდამჭერების მიერ თავისი მობილიობების კეთილშობილი შესრულება? რა თქმა უნდა, ეს ფუნქცია დაეკისრა მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს და რამდენიმე პირობა აქ გათვალისწინებული. პირველი, მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო ვალდებულია განაახლოს ბაზა და ამ ბაზაში უნდა იყოს მონაცემი, მაგალითად თამარ კოძეის მხარდამჭერი ყავს თუ არა და რა ნაწილში დაინიშნა მას მხარდამჭერი. მეორე, მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო აუცილებლად უნდა მოახდინოს პერიოდული შემოწმება, რაც უნდა იყოს არა უმეტეს 6 თვისა. მესამე, გარდა იმისა, რომ თავად თავის ინიციატივით მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო მოახდენს არბიტრის შემოწმებას, მხარდამჭერი ხდება ვალდებული წარმოდგინოს მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს ანგარიში მხარდაჭერის განხორციელების შესახებ. თავიდან სამინისტროს პოზიციაზე ჩვენ მაინც ამოწმებთო და რაში გჭირდება მათი ანგარიშები, მაგრამ აქ ჩვენ პრინციპული ვარ ვთქვით რატომ, იმიტომ რომ მხარდამჭერის ჯერ პროცესის სერიოზულობის აღქმას ზრდის ის, რომ ანგარიშებს წასვლა. მეორე, როდესაც მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს აქვს უფლება გადაამოწმოს მხარდაჭერის მიერ თავის საქმიანობის მოვალეობების კეთილსინდისიერად შესრულების ხარისხი, მაშინ ეს ძალიან კარგი საშუალებაა იმისა, რომ შეადაროს მის მიერ მოპოვებული ინფორმაცია და მხარდამჭერის მიერ წარდგენილი, ასე ვთქვათ, ანგარიშები. და გარდა ამისა, მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს უფლება დააყენოს სასამართლოს წინაშე მხარდაჭერის, ასე ვთქვათ, შეწყვეტის საკითხი იმ შემთხვევაში, თუ პირი არ აკეთილსინდისიერად და ასრულებს საკუთარ მოვალეობას, ხო? ასევე თუ ის განზრახავს ჩვენ შემოვიღეთ ადმინისტრაციული პასუხისგებლობა, რომელსაც შეიძლება პირი დაჩაგდეს, თუ ის არ ასრულებს საკუთარ, ასე ვთქვათ, მოვალეობას და ფუნქციას. რა თქმა უნდა, ახლა საუბარი იმაზე, რომ სასამართლოში არჩევის წარდგენის უფლება აქვს და ადმინისტრაციული დავის წარმოების უფლება აქვს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი გათვალისწინებულია კანონში, უბრალოდ ძალიან ბევრი საკითხი, რაზეც მინდა ვილაპარაკოთ, მეშინია აღარ გამორჩეს. შემდეგი საკითხი ძალზე მნიშვნელოვანი, ასევე სასამართლოში საქმის განხილვა როგორ ხდება. რა თქმა უნდა, ეს უდაო წარმოების წესი
არ გავრცელდება, მაგრამ სასარჩელო წარმოებაც არ გამოდგებოდა, იმიტომ რომ პირველ თვითონ მიმართოს სასამართლოს და მოითხოვს, რომ მას ესაჭიროება გარკვეულ საკითხებში მხარდაჭერა. ამიტომაც ვერც ცალსახა უდაო წარმოების წესით წავიდოდით და ვერც კლასიკური გაგებით სასარჩელო წარმოებით, მაგრამ სალკე თავითან შემუშავებული, თუმცა შეიძლება ეს პროცესი სასარჩელო წარმოებაშიც გადაიზარდოს. Ვის შეუძლია მიმართოს სასამართლოს? შეუძლია მიმართოს ოჯახის წევრს, ნათესავს, სამედიცინო დაწესებულებას, ან სპეციალურ დაწესებულებას, სადაც ესეთი პირი იმყოფება, ასევე მეურვეობისა და ზრუნველობის ორგანოს. სასამართლო ვალდებულია, რომ საკითხი განიხილოს უშუალო დამპირის მონაწილეობით. უბრალოდ ის ვერ განიხილოს მხარდაჭერის მიღების პირის, სავარაუდოდ მომავალში მიღების პირის მონაწილეობის გარეშე ესეთ პროცესს. ჩვენ ვიდეო და გამონაკლისი თავიდან ფიქრობდით გამონაკლისს, მაგრამ მე როდესაც გავერეთ კონსულტაციები, ეს გამონაკლისები მე ხდება წესი და რისკის შემცველია და როდესაც გავერეთ კონსულტაციას სასამართლოს წარმოადგენთან, მათ თქვენს, რომ პრაქტიკულად პრობლემას არ წარმოადგენს არც ერთი სასამართლოსთვის ელექტრონული სახით პირის პროცესში მონაწილეობის უზრუნველყოფა და ამიტომ სადაც არ უნდა იყოს პირი, მათ შეუძლიათ მისი მონაწილეობა უზრუნველყონ. ანუ სასამართლო თავისი, ასე ვთქვათ, თვითონ უნდა დარწმუნდეს ამ პირის მდგომარეობაში საკუთარი გასაუბრების შედეგად, ეს არის არსებითი ელემენტი. გარდა იმისა, რომ ფსიქოსოციალური ექსპერტიზის დასკვნას წარუდგენენ სასამართლოს, ჩვეულებრივ, რომ ექსპერტების პროცესზე ზეპირი დაკითხვაც ასევე სავალდებულოა და სასამართლო აუცილებლად მათ დაიბარებს და მათი მონაწილეობით განიხილოს საკითხს. მხარდაჭერის მიღე პირს, რა თქმა უნდა, უფლება ენიჭება, რომ გაასაჩიროს სასამართლოს გადაწყვეტილება მხარდაჭერის დანიშვნის თუ არ დანიშვნის თაობაზე. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი სასარჩელო წესით წავა დავის განხილვა. ასევე მხარდაჭერის მიღმა პირს ენიშნება სავალდებულო იურიდიული დახმარება, ანუ იურიდიული დახმარების სამსახური ვალდებულია, რომ მას გამოუყოს უფასო მომსახურება, უფასო ადვოკატი. დავა, რომელშიც წარმოებს ამ საკითხებზე, ასევე განთავისუფლებულია სახელმწიფო ბარისგან. ერთი საკითხი, რომელიც ჩვენ ბოლომდე არ მოვიცავით ამ პაკეტში, ეს არის შვილად აღვანა და საერთოდ შვილების საკითხი მხარდაჭერის მიღმა პირებთან დაკავშირებით. ის, რომ მხარდაჭერის მიღება და აღიარება არ ხდება, როგორც დღეს წინა გუშინ და გუშინზე ხდებოდა, ქმედ უნდა, რომ ცნობილი პირების შვილები ავტომატურად გასაშვილებელი პირების სტატუსს, ეს გამორიცხულია და ესეც რამ არ ხდება. მაგრამ ახლა მუშავდება შვილად აღვანის შესახებ ახალი კანონი და იქ ალბათ უფრო კონკრეტულად გადაწყდება და კერძოდ რა. მიმღები ოჯახი შეიძლება თუ იყოს თუ არა მხარდაჭერის მიმღები, ანუ შვილად, შვილობილად აღვანის შემთხვევაში მიმღები ოჯახში მხარდაჭერის პირი, მიმღები პირი თუ არის, ესეთი ოჯახი შეიძლება იყოს თუ არა რეგისტრირებული და მათ შეიძლება თუ არა იშვილონ ბავშვი, ან თუნდაც მინდობით აზრდაში აიყვანონ. რატომ ვთქვით ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ამაზე რატომ გავრჩებით, იმიტომ რომ ჩვენს ვერსიაში იყო რომ შეეძლოთ. მაგრამ ჯანდაცვის სამინისტრომ ფიქრობ რომ წარმოადგინა საკმაოდ პატივსადები მიზეზი იმისათვის რომ გავითვალისწინებინა, ანუ აქ სასურდით რომ ორი რამ: ბავშვის საუკეთესო ინტერესი და მხარდაჭერის მიღების პირის უფლება გაზარდოს შვილს. ხო? ანუ შვილოს ბავშვი. მაგრამ აღმოჩნდა, რომ რეალობა არის ასეთი, რომ ბავშვი საქართველოში შეიძლება დაშვილდეს მაქსიმუმ 3 წლამდე. 4 და მე უკვე ძალიან სერიოზული პრობლემაა ბავშვის გაშვილება, იმიტომ რომ არ უნდა ამაზე დიდი ბავშვი. თავისთავად ეს განშვილების პროცედურა იმდენად რთულია და იმდენი დეტალი შესწავლა უწევს სამინისტროს, რომ ამაში ძალიან დიდი დრო მიდის. მერე პლუს რიგითობა უნდა დაეცო. და ამ პროცესში კიდევ მის გარკვევა მხარდაჭერის მიღების პირის შეთავსებად იქნება ბავშვი თუ არა და ასე შემდეგ ძალიან დიდ დროს წაიღებსო და შესაბამისად შეიძლება ბავშვის საუკეთესო ინტერესი დაზიანდეს. ამიტომ ამ წუთის მდგომარეობით, მეგობრებო, ეს საკითხი არის ღია. თუ ვინმეს გაქვთ საინტერესო მოსაზრებები, მე რა ვიცი, როგორც პარლამენტის წევრი, დიდი სიამოვნით მოგისმენთ, იმიტომ რომ შვილად აღვანის შესახებ კანონპროექტი მუშავდება და ეს პროცესი ჯერ კიდევ შემუშავების ეტაპზეა.
თუმცა მე ვფიქრობ, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესები ამ შემთხვევაში არის წონადი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება კონკრეტული, ვთქვათ, მხარდაჭერის მიმღებით პირებთან მიმართებაში. Მეტი რამე თუ გამოჩა, ახლა კიდევ ძალიან ბევრი ვიღარ, ხო? Რა თქმა უნდა, ფსიქიატრიული დახმარების შესახებაც კანონში შევიდა ცვლილებები, ზღირსების შემოახავი, საკონსულტაციო მიერ ანუ ზღირსების შემოახავი აღიარებული მუხლები შეიცვალა და შესაბამისობაში მოვიდა, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებებთან. Da, bolos mi-a gătit ცოტა ორი ოდე სიტყვით გარდამავალ ეტაპზე, ხო, როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. Საშუალოდ სასამართლო წელიწადში 1000 ადამიანის ქმედუნარობის საკითხი იყო. Ამიტომ ეს ყველა ადამიანი უნდა წავიდეს ახლა და ინდივიდუალურად უნდა შეფასდეს. ჩვენ გავითვალისწინეთ გარდამავალი ეტაპი 5-წლიანი, მაგრამ ეს 5-წლიანი კიდე თავის მხრივ შიგნით რაღაც ეტაპებად დამოწერდა. Მაგალითად, მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს დაევალა, რომ თავისი ბაზის ქმედუნობით და ბაზა რომ აქ შესაბამისად ყველა მეურვე წერილობით გააფრთხილოს, რომ მათ 4 წლის განმავლობაში აქვთ ბადა იმისათვის, რომ ინდივიდუალურად მიმართონ სასამართლოს და ინდივიდუალურ შეფასება მოითხოვო პირს. Მოწერილობით და ამავე დროს ამ წერილში უნდა გააფრთხილონ, რომ თუ ისინი ამას არ განახორციელებენ 4 წლის განმავლობაში, 4 წლის მერე მათ დაეგისრებათ ჯარი. Specialul de atasebule, pentru că sami din ziua de atasebule, pentru că sami și noi vadă gândi să zvrat uriți. Da, mehute țeli rad gvindo de aici. Și tu mehute țeli gvindo, mi se zvrat, tu vine mi așa, ja sunt scasi de visual de gule, vas. Mi au rupt să dăm zumelul, mi se organom, ca am o idee de sancție de tvitul mi martos să se martos în individual și ca să zici, tu vihați ar dar ce să se întâmple să se întâmple un curat de bun. Da, მე მგონი ეს არის ახლა ძირითადში ის ცვლილებები, რაც გველოდება წინ. მეურვეობისა ეს ხო, ჯანდაცვის სამინისტრო უნდა შეიმუშაოს, ასე ვთქვათ, ექსპერტიზის ჩატარების მეთოდოლოგია, ისინი ინტენსიურად მუშაობენ ამ საკითხებზე და მათი შესული სარჩელები, რომლებიც არ ეხება ქმედუნარ დამიარებულ პირებს, უნდა განიხილოს სასამართლომ სწორედ იმ ახალი სტანდარტების შესაბამისად, რაც იქნა შემუშავებული საქართველოს პარლამენტის მიერ. Მე მგონი ძალიან ბევრი ვილაპარაკე, მზად ვარ უპასუხო თქვენს შეკითხვებს, შეიძლება რაღაც გამორჩა, ამიტომაც დარწმუნებული ვარ, რომ შეკითხვები ამ ყველაფერს შევავსე. Ძალიან დიდი მადლობა. Gătiți dimatoga, am aici de vreo trei, ca interesul să ne putuiz, și mă trag trat, de vreo la mahali la ughe, mi doro, ca o să am și o proces, ca un stil de bada, ușor o autoris care nu sunt în ea, ca interesul am să fie crâbze. Ehla, train, mă va fi fie pentru o discuție, sporma ce la David, mi-a inatrovit, dar nu are văzut pe remisa mea, microfonul va apsta, ne bismi, ca în gras, vom lăsați კეთილად კითხვის დასმის სურვილი ან აზრის გამოხატვის სურვილი ამ საშუალებას მოგცემთ. აქაც პატარა ფორმატზე შევთანხმდით, თამარი ოჩიჩი დაგვირგვინდება ზუსტად, შევისწრებთან გავიდეთ ამ ყველა. Მე მგონი კარგი იქნება ჯერ პირველ ეტაპზე, რომელ მომხსენებელთან გაქვთ შეკითხვა, ესე დავყოთ, დასთოთ ყველა შეკითხვები და ალბათ უბრალოდ მომხსენებელი ჩაინიშნოს და შემდგომ ერთიანად უპასუხებს. Თუ კი არ იქნება შეკითხვა ამოწურ, პასუხი ამოწურავი და რა დაგმოკეთებას მოითხოვს, შემდეგ გამოვიწონოთ ამ ფორმატი და შემდგომ ეტაპზე, ანუ მესამე დასკვნით ეტაპზე, საკუთარი მოსაზრებები გამოხატოთ, თუ კი ესეთი იქნება. Იმერ ეს ფორმატი ყოველთვის მისაღებული უნდა იყოს, რაც თავიდან აღვაცილებს, რაც რომელიმე თემას თავმიმართებაში მხოლოდ ვიწოთ შემოფარგლას და რა თემების გვერდზე დატოვებს. Შეკითხვები თუ კი გვაქვს, ქალბატონ ალისთან დავწოთ, ქალბატონ ალისთან შეკითხვებით, იმიტომ რომ თამაში დაგვიგუნდება და მანაც როის მინოს მე საკუთარი სამართლის შეკითხვები. Თუ კი არის ესეთი გადაწყვეტილებასთან მიმართებაში. Გავხდის აქვს ერთი შეკითხვა, დავწოთ აღხდითი და შემდგომ ვინც იქნება ხელის აწერდან ჯესტიკულაცი გვანიშნეთ და მოგესალმებით, ვამშვენებთ. ილიას უნივერსიტეტი. Мы შევერთებით მადლობებს სასამართლოს მიმართ. მითხმედეს იმ ნაწილში, რომელსაც სხვა ვერ მიურიცხოთ და
ამ კუთხით მოგვას, იმიტომ რომ ამ საქმეზე ნებისმიერ წარმომადგენელს სასამართლოს წინაშე და შესაბამისად მე მინდა სასამართლოს გადაუხადო მადლობა იმ კონკრეტული სამუშაო გარემოსთვის, რომელიც პროცესის განმავლობაში მიმდინარეობდა. ნამდვილად და მართლაც ძალიან შთამბეჭდა იყო ჩემთვის და ბევრი რაღაცა, რომელიც პროცესის განმავლობაში წამოიჭრა. ეხმარებოდა როგორც სასამართლოს, ისე ეხმარებოდა ჩვენ მხარეებს იმისათვის, რომ ჩვენი პოზიციები ჩამოვაყალიბებს. ამიტომ მადლობა დასავლეთ. ძალიან საინტერესო განაცხადება გამოვიდა საბოლოო ჯამში. მე აბსოლუტურად ვერთები იმ ხედვას, რომ ეს არის გაწოდება, რომელმაც თავისუფლად გამოვიყენოთ არა მხოლოდ საკუთარი ნორმები, არამედ სამართლის თეორია შეცვალა ამ ქვეყანაში. და მე როგორც მხარე ძალიან ბედნიერი ვიყავ, როდესაც მოვისმინე გაწოდილების სარეზოლუციო ნაწილი. მე ჩემი კითხვები მიმართება სამოტივაციო ნაწილს. ამ შემთხვევაში ასე მესმის, რომ ხელმძღვანელი სამართლია და ამიტომ ძალიან დელიკატურია გარკვეულ საკითხებზე საუბარი. მე შევეცდები, რომ ჩემი კითხვები მხოლოდ ამ პოზიციაზე შეინარჩუნო ნაწილს და მხოლოდ ამ პოზიციაზე შეეხებოდეს, რაც ჩემთვის ცოტათი ბუნდოვანია და ამის დაზუსტებას, მაგრამ თუ რა თქმა უნდა მე ჩათვლით, რომ შეიძლება რაღაც იყოს ისეთი, რაც სამომავლოდ პრობლემას წარმოქმნის, მე აბსოლუტურად მესმის და პირიქით მოვიხდი, თუ ესეთი ასპექტი იქნა ჩემს კითხვაში გაჟღერებული. რამდენიმე შეკითხვა მაქვს ამ ცელი შესწავლის შემდეგ. პირველი შეკითხვა, რომელიც პრინციპში ყველაზე მნიშვნელოვან და ფილოსოფიურ საკითხს უკავშირდება, დიდი სიწყება პრინციპში სამოტივაციო ნაწილი, ეს არის ის, თუ სახელმწიფოს რა ფარგლებში შეუძლია ქმედუნარიანობის განსაზღვრა. აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ აქამდე არსებული მოდელი მთლიანად უკავშირდებოდა ისწორდა საბოლოო ჯამში ადამიანის სამოქალაქო სიკვდილს, რომ მის ყველების ყველა უფლების ჩამორთმევაც და სასამართლომ ინდესნო არაკონსტიტუციური. მაგრამ ჩემ თვითონ გმოვარო შემდეგში, არაკონსტიტუციურია თავისთავად ბლანკეტურობა ადამიანის სამოქალაქო უფლებების, თუ შესაძლებელია პრინციპში ზოგიერთ შემთხვევაში სახელმწიფო მეზადი. ან თეორიულად იქნება თუ არა კონსტიტუციური ის, რომ რაღაცა პირობებში სახელმწიფომ კონკრეტული პირი ცნოს სრულად ქმედუნარო, მთლიანად ჩაანაცვლოს ნება მეუბნის ნები და ამგვარად კითხვის შემთხვევაში დააყენოს მისი სამართლის სუბიექტი. აი მე მაქეს შეკითხვა იმდროინდელ ძალიან კონკრეტულ პასუხი გასაგებში ვერ ამოვიქნე, შეიძლება ჩემი ბრალი არ დაჩქარი კითხულობდი. მეორე საკითხი დაკავშირებულია შემდეგ კითხვასთან, შემდეგ საკითხთან, რომელიც ეხება მე-16 მუხლს. სასამართლო საუბრობს, რომ მე-16 მუხლი არ არის აბსოლუტური უფლება და ის შეიძლება შეისუნთოს, თუმცა რა არის უფლების შეზღუდვის ლეგიტიმური მიზნები, ეს დამოუკიდებლად ჩამოთვლის არ თავს. რაც რაც პარლამენტისთვის მე ვფიქრობ, არსებითად მნიშვნელოვანი იქნებოდა, როდესაც ის დაიწყებდა მუშაობას საგანმანათლებლო ცვლილებებზე. მე ვფიქრობ, რომ სასამართლო პარლამენტს უნდა სცოდნოდა სადგადის მისი ზღვარი და ამისთვის მას სჭირდებოდა ლეგიტიმური უფლების შეზღუდვის ლეგიტიმური მიზნების ჩამონათვალი. რა მოსაზრებით შეიკავა სასამართლომ ამისიან თავი და მხოლოდ ნეგატიური მსჯელობით შემოიფარა და თქვა, რომ ეს შეიძლება იყოს შეზღუდული საფუძველი, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ არის თანაზომიერი და ამ შემდეგ პოზიტიური მსჯელობა თქვა შემოგთავაზა. და მესამე კითხვა არის ის, თუ მე მახსოვს პროცესზე იყო ამის შესახებ მსჯელობა და შემდეგ სასამართლოს ხედვა განწყობილებაში არ აღჩანს. ეს ეხებოდა თავისთავად ტერმინების ჩქუას უსტობა და სული დავანყოფობა მათ არაკორექტულ სტიგმატიზებელ შინაარს. ანუ თავისთავად რადგან არის ჯერ სასამართლო იმაზე, რომ თავისთავად
ტერმინის მასდისკრიმინირებელი შინაარსი ან მასდისკრიმინირებელი შინაარსი რამდენად შეიძლება იყოს მისთვის კონსტიტუციური ან არაკონსტიტუციური სტატუსის მინიჭების საფუძველი სასამართლოს მხრიდან. Ხო, აი ეს იყო და ნუ რახან გიორგი დავხვდება ნება რომ შენ შუნაც გამოგვეთქვა და დიდი პატივისცემით ცხადია, მაგრამ ჩემი სურვილი იქნება ხანდახან შევდეს შეიძლება გადაწყვეტების კითხვის დროს რომ რაღა ანუ ორი ხელით იყო გადაწყვეტება და წერილი ერთი რომელიც იბრძოდა სტიგმის წინააღმდეგ და მეორე ხელით რომელიც ხანდახან სტიგმას გამოურევდა ხოლმე, ანუ ისეთი ტერმინი ანუ ტერმინოლოგიურად ცოტა განწყობილება იმსახურებს კრიტიკას, იმიტომ რომ აქ ხდება მიუხედავად ამისა, რომ აკრიტიკებს სამედიცინო მიდგომას, ადამიანის ღირსებაზე მიუთითებს ამ იტალიანის ტერმინოს, რომელიც ღირსება ადამიანის ღირსებას კითხვის ნიშნის ქვეშ აკეთებს. აი ეს იქნებოდა არა კითხვა, ნუ არამედ ჩემს სურვილს ამ თვალსაზრისით კიდევ უფრო გამართული შეიძლება ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს შეეხო პირველ რიგში და რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც, მათთვის, ვინც მუშაობს ადამიანის უფლებებზე, მის თეორიაზე, რადგან ამ გადაწყვეტილებამ პრინციპში სრულიად ახალი ჰორიზონტი გაუხსნა ადამიანის უფლებებზე მსჯელობას ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა. დიდი ჩემი თქვა. მოიც კიდე. დიდი მადლობა, მოგესალმებით. ადამიანის უფლებების და ზოგადად ამ შეზღუდულ შეცდელებს ქონებ პირების დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი საშუალო საქმეა, მეგონი ყველა ამ პირობებში და ზოგადადაც არ მგონია იურისტი იყოს ამ დებულების წინააღმდეგი, თუმცა მე ვიტყვი პირდაპირ რომ მას ხთა გარკვეული სხვადასხვაობა გამოიწვია გადაწყვეტილება. ძალიან დიდი მადლობა სასამართლოს რომ მოტივაციას ამ ხელა დრო დაუთმო, ძალიან შეეცადა დეტალური ამოწურავი ყოფილიყო სასამართლოს მოტივაციის კითხვის გასაგები სავსებით. მაგრამ თუ შეიძლება ქალბატონმა ძალიან დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი შრომატევადი სამუშაო ჩატარდებოდა შედარებითი თქვათ სამეთვალყურეობის კუთხით რომ შეფასებულიყო ეს საკითხი, რამდენიმე ქვეყნის გამოცდილება, სადაც დაახლოებით მსგავსი მოწესრიგება კი ვთქვი, მეორე მოხსენებელმა რომ აბსოლუტურად იდენტური არ არის, მაგრამ სადაც არ არსებობს ერთიანი ქმედუნარიანობის ცნება და ეს ინდივიდუალურ შეფასებაზე არის დამოკიდებული. აი რამდენიმე ქვეყნის მაგალითს თუ მოგვიყვანით, ძალიან დიდი მადლობა. მადლობას გადაგიხდით ამისთვის. აი გერმანიის მოდელი მაგალითად რაც ჩემთვის იყო მეტნაკლებად მისაღები, ან ის რომ ელემენტარული საყოფაცხოვრებო გარიგებებში შესვლის უფლება არ ჰქონდა ასეთ პირს, მეგონი ყველასთვის ნათელია რომ არასწორი მოწესრიგება იყო სასახით, იმიტომ რომ ამ ადამიანს სჭირდებოდა ელემენტარული საყოფაცხოვრებო მოთხოვნილებების დაკმაყოფილება და ამ მხრივ არ უნდა ყოფილიყო დამოკიდებული სხვა პირზე, მაგრამ და გერმანიის მოდელი სწორედ ეს იყო, ამ ტიპის გარიგებების დადების უფლება მოცილება მას გააჩნდა, მაგრამ აი სხვაგვარი გრადაცია რაც თვითონ ჩაიდებოდა კანონმდებლობაში, აი ერთის მხრივ ინდივიდუალურ მიდგომაზე დაფუძნებული სხვა განხილვა ძალიან დადებითია, მაგრამ მეორე მხრივ ხომ არ შეიცავს რაღაც გარკვეულ რისკებს იმის გათვალისწინებით, რომ თვითონ ექსპერტმა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში გამოდიოდა და თქვათ თავის სპეციალობიდან გამომდინარე განმარტება საკითხებს და თქვა, რომ რემისიის ემისის პერიოდი არის ძალიან ხშირი, შეუძლებელია განსაზღვრა თქვა წინასწარ როდის დადგება ეს პერიოდი, ანუ რა გარკვეული რისკის შემცველი ხომ არ არის, თვითონ ეს გადაწყვეტილება და პირიქით იმის ნაცვლად, რომ ასეთი პირის თქვათ პრევენცია მომხდარიყო, რომ მეუღლე ამ ზრუნველი არაკეთის ნიშნად გამოიყენა და თავისუფლებას ხომ არ გავაფართოვეთ იმ პირთაცვე, ვისაც შეუძლია სარგებელი ნახოს წყალებში, აი ვთქვათ ამგვარი მიდგომით. აი ამ საკითხებზე, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის სასამართლო, როდესაც მაღალ სტანდარტს აწესებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამ რისკებზეც თქვენ გიფიქრიათ და აი როგორი იყო სასამართლოს პოზიცია, ჩემს საინტერესოებს. დიდი მადლობა. კიდე თუ ქალბატონალისთან შეკითხვა რომელიც მეც ვარა, მაშინ გადავიმეცხებ ქალბატონთან შეკითხვებით და მე რაღაც პასუხოთ ერთად ესე აჯობებს. თუმცა მე ვახშვის კომცავთ მე აღქვა ისეთი დამჩა რომ აი ბოლო შემიცნასთან დაკავშირებით თუ მართალია სასამართლო იყენებს იმ სიტყვებს რომელიც არაკორექტულია, მაგრამ ყოველთვი ჩხალებს ჩასწულად, მეგონი ამით ახდენს სასამართლო ხაზგასმას მე ისეთი აღქმა დარჩა რომ თავად ეს სიტყვები არის მალმი.
სათქოთ, როგორც მაგალითად შეიძლება ჩვენ პოეტურ ლექსიკაში როცა ვსაუბრობთ ვეგანებზე ფლაზანგს და ჩვალეში ვსაუბრობთ ასე რომ იმპროვიზაციებს მინდა დავნახოთ. მე ესეთი აკმა დავწერო, შეიძლება თანდაგან უფრო აღიხსნის როგორც მოსაძებელი მოსამართლე და ვინც წერდა ამ გადაწყვეტილებას რა და რატომ ალბომ არის გამოყენებული ეს სიტყვები ხშირად გადაწყვეტილებაში. თუმცა ჯეთამარ მოგონი მე კითხები და მე ყველას მოგეცემა საშუალება. თათა თამართან თუ როგორ შეკითხები? მე გიცნობთ ყველა საერთოდ ავტორებს უდეთ რომ წარმოგიდგინოთ საკუთარ თავ და ორგანიზაციას თუ ორგანიზაციას წარმოგიდგინეთ. ოდეს ამოსვით დიაგრაჩია პარტნიორებს სწორად ერთგვარობისთვის. ნამდვილადზე გადაგმული ნაბიჯია. ამაზე წლების განმავლობაში მიმდინარეობდა კამატის დისკუსიაც ევროპელ კოლეგებთანაც, ევროსაბჭოში, კომიტეტთანაც და ბევრ ევროპულ ქვეყანაში დღემდე კიდე ბოლომდე არ არის საკითხი დარეგულირებული. არის ნაწილობრივად რაღაც საკითხები, რომელზედაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართულები არიან თვითონ შეგვიძლია ხოლმეები, მაგრამ ბოლომდე ეს საკითხი არ არის ძირითადად უფრო დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში შეეხება. ეს მომენტები, როდესაც უკრაინის თავისუფლება აქვს მიცემული ქართულ ადამიანებს. მე მეკითხება გარკვეული შეკითხვები უფრო ქალბატონ თამართან. იმ კუთხიდან გამომდინარე, რომ რაზეც თქვენ ილაპარაკეთ, რიგი თემები პირდაპირ კავშირში არა, მაგრამ დღესდღეობით მეურვებთან მნიშვნელობის ორგანო ამ საკითხებს უნდა არეგულირებდეს მეურვებთან მიმართებაში. იგივე რაც არის ეს ექვსთვიანი მონიტორინგის მექანიზმი, განდაშოლდებულება არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ექვს თვე შეკრულ ჯაში უნდა შედიოდეს. იგივე ის, რომ ნებისმიერი ფინანსური ხელებრივი გარიგებები უნდა შეთანხმებული უნდა იყოს მეურვების უმრავლობის ორგანოსთან. იგივე ის მომენტი, რომ ეს ბაზები დღეს მათ უნდა გქონდეთ და ყველაფერი უნდა იყოს წესრიგში და შესაბამისად უნდა ხორციელდეს მისი განხორციელება. იცით, რომ მე გარკვეულ შეხებას ვქონდა საკითხებში ამ საკითხებთან მიმართებაში და ამ მიმართულებით არსებობს საკმაოდ დიდი პრობლემები და ფაქტობრივად რიგ შემთხვევაში ანახორციელდება ან ფორმალური ხასიათი აქვს ამ ყველაფერს. შესაბამისად, მესმის, რომ თქვენ როგორც პარლამენტი აწესებთ მაღალი დონის სტანდარტებს, მაგრამ რამდენად არის ზუსტად აღმასრულებელი ხელისუფლება, იგივე სოციალური მუშაკის ფუნქციებიდან გამომდინარე, დაკრეთულია ეს ძალიან ბევრი ფუნქციები, რამდენად შეძლებს ეს ყველაფერ ამაში ჩართულობას. ამასთანავე, სამწუხაროდ სტატისტიკა არ მახსოვს, თქვენ რამდენი ქვეყნაა ადამიანი საქართველოში, მაგრამ ეს ციფრი არ არის ნამდვილად პატარა. დეახა რამდენად შეძლებს სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო ყველაფერ ამაზე შეცვლას ამის აწევას. იმიტომ რომ აქ არის იგივე პრაქტიკა გამდინარე ხელმისაწვდომის პრობლემა. შე შემთხვევაში ეს ხალხი რეგიონებშია, ადგილიდან დაშორებულია, აქ იქნება ალბათ გარკვეული თანხებთან დაკავშირებული სუფთა ცხოვრების პრობლემებზე ვლაპარაკობ და არა იურიდიული მხრიდან. შესაბამისად ამ ხალხის რა, იმიტომ რომ ჩვენ ხდებოდა გარკვეული შემთხვევები, როდესაც ხდებოდით ქმედუნარო ადამიანს, რომელსაც ძველ ინგლისურად დეფინიციებას, რომელსაც სტატუსი არ ჰქონდა მინიჭებული და ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრ პრობლემებს უკმიდა და ხდებოდა ისეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანმა უბრალოდ წერა კითხვა იცოდა და გარკვეული იურიდიული პრობლემები რომ მოეგვარებინა, მხოლოდ ამისათვის აძლევდა მას ქმედუნარობას. შესაბამისად ორივე მხარე არის რამდენად მოიცავს ყველაფერ ამას. უბრალოდ ძალიან ბევრი კითხვა არსებობს იმასთან მიმართებაში, რომ რამდენად ვარ ჩვენ მზად, უფასოდ აღმასრულებელი ხელისუფლება რამდენად არის მზად და უბრალოდ ყოველსა მეორე მზრუნველობის ორგანო ყველაფერი ეს აციოს და კანონის აღსრულება დაიწყოს და იმპლემენტაცია ყოველდღიური ტრიდა. არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, თქვენ შეეხეთ მიდობით აღსდას და თქვით ის არგუმენტები, რომლებიც რეალურად შესაბამისად და შესაბამისად მიდობით აღსდა გეთანხმებით, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ეს საკითხი დადგა, ჩვენ ვხდებოდით პრაქტიკაში შემთხვევებს, როდესაც დედა და მამაც ორივე იყო ქმედუნარო და შესაბამისად ალბათ ესეთი შემთხვევები მომავალშიც იარსებებს და ფაქტობრივად ეს საკითხი როგორ დარეგულირდება, იგივე ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე და ამასთანავე რა თქმა უნდა იმ ადამიანების უფლებებიდან გამომდინარე, რომ მათ კონსტიტუციის კონვენციით გარანტირებული აქვს უფლება შვილის ყოფნაზე და ოჯახის შექმნაზე. მადლობთ. დიდი მადლობა ბატონო გია, დავით ზედელაშვილს უყურებთ და შემდგომ დებატონი თქვენს.
მოგესალმებით, დავით ზედელაშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტი. ანუ პირველ რიგში ალბათ მეც უნდა აღვნიშნო, რომ მართლაც ერთ-ერთი გადამწყვეტი საეტაპო მნიშვნელობის გადაწყვეტილება არის, ანუ ამ მხრივ ყველა ამ პროცესში მონაწილეობდა ძალიან დიდ მადლობას ვისაუბრებთ. ალბათ მეორე ცხადია აქ, რომ თავისთავად შესაძლებლობა იმისა, რომ ადამიანი სამართალს გარეთ დატო და სამართლებრივი დაცვის გარეთ დატო, მე მგონი ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტი აღარ უნდა იძლეოდეს ამის შესაძლებლობას. აუცილებლად გაბატონებული ამას ამ კითხვას და ზღვაფუშტი გასვა გასცემს კიდეც პასუხს, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში ასევე ესმის საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დადგენილი ეს სტანდარტი და ეს მიდგომა და ალბათ ყველა შემდგომი სასამართლოს მათ შორის სხვა შემადგენლობაც თუ ოდესმე მოუწია ამაზე მსჯელობა, ალბათ ამ აზრის იქნება. ახლა ჩემი კითხვა პირველ რიგში მიმართული იქნება თავდაპირველად თამარისადმი, რა მე უბრალოდ ვერ მოახერხე რომ გავცნობოდი იმ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს და ნამდვილად სასიამოვნო იყო მოსმენა იმისა, რომ თქვენ საკანონმდებლო წესით გაუფართოვეთ მნიშვნელოვანი პოლიტიკური უფლება, ამ შემთხვევაში საარჩევნო ხელისუფლების სახით ის პოლიტიკური უფლება, რომელიც კონსტიტუციის 22 მუხლით მათ წართმეული აქვთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში მე ძნელად წარმოვიდგენია ისეთი შესაძლებლობა, რომ ვინმე ამ შემთხვევაში საკანონმდებლო წესით უფლების გაფართოება საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივროს, მაგრამ ანუ ეს ფორმალური წინააღმდეგობა კონსტიტუციის 22 მუხლთან მაინც გარკვეულწილად არსებობს. ჩემი კითხვა ეხება იმას, რამდენად ვმუშაობთ იმაზე, რომ შესაბამისი ცვლილება აისახოს მათ შორის კონსტიტუციის 22 მუხლშიც და იქაც დაზუსტდეს, ანუ ამ შემთხვევაში კონსტიტუციაც მოვიდეს ერთიანობაში იმ, ასე ვთქვათ, ფუძამდებულ პრინციპებთან, რომელიც დაადგინა, ანუ ყოველ შემთხვევაში, რომელსაც შინაარსი მისცა, როგორც ამ შემთხვევაში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ, ისევე საქართველოს პარლამენტმა ამ საკანონმდებლო ცვლილებებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შემოვხედები სამართლობრივ სიტყვებს, არ გავაგრძელებ და რომ მიიღოს გარკვეულია, რომ განსაკუთრებით ასისტირების რეჟიმში იმყოფს ის სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ კონვენციის აღსევად და აგრესიულად ამ კანას მოთხოვნა დადგებოდა და ეს პროცესი შიგნით წარმოსახვითი პროცესი, უმეტესად სახელმწიფოდან მოსახლეობებია. ბახუშტი მხარა ორი ხელით იყო თითქოს გაწოლებული დაწერილიო და ეს არ არის მაგალითად სხვადასხვა სამთავრობო ჭრილი, რაზეც მე ხაზი მინდა გავაზომო, უფრო სამოქალაქო სამთავრობო ჭრილი და ამის ყოფის განხორციელება უფრო სამოქალაქო რუნების, ასე ვთქვათ, რეჟიმში. მაგრამ ორი ხელი, ანუ ორ მხარეს ნამდვილად ხედავ, საკითხი, იმიტომ რომ ახსენეთ სხვა ფორმის მაგალითებით და ამ ინსტიტუტის თავი და პირველი მიზანი ეს იყო სწორედ ამ ქვეთ უნარის თუ შესაძლებელი ფედერალური ადამიანების დაცვა. და არა საზოგადოების დაცვა, მაგრამ სრული იზოლაცია. ანუ სრული იზოლაცია იყო სახელზე და ფაქტია, რომ ყოველდღიური, ასე ვთქვათ, კონტრაქტირების შესაძლებლობა მათ უნდა ქონდეს ყოველდღიურ საჯაროებს და გასაყოფილებლად ქორწინება, ცალკე ვთქვათ, რაღაცა მათი ჰარმონიული ცხოვრებისათვის საჭირო ელემენტი იყო, მაგრამ მეც არ ვარ დაბრუნდა გაცნობილი ხოლმე რიგცურებს გავეცანი მაგეთისა და ალბათ აკადემიური რო ჩემი აღწერა მიყვეს, ანუ რა სტატუსს ვანიჭებთ დაახლოებით სისტემურად კანონში სამხოლოდ ეს დაგამდე რომ გავუთანხმოთ შეიძლება ეს პროშეზღუდული უკვეთუნარიანთან მიახლოებული აპრიორი უკვეთუნარიანი და ინდივიდუალურ შემთხვევაში შეზღუდული გიბატონო აი ამ ინდივიდუალურ შეფასებისთვის თუ არის გათვალისწინებული რისკები რომელიც კოლეგა მიუთითა რომელიც ყოველდღურად თავს ჯეს, ამასთან ჯერმანული სტილოდის შემთხვევა, რომელიც ოთახში დადგეობა. ანუ ფიქრობ თუ არა, რომ იქნება რიგი მაგალითად პროფესიებისა, სადაც შეიძლება რომელიც შეიძლება შესვლა, შეზღუდოთ, ხო, აი გარკვეული ფსიქური აშლილობის, თუნდაც სეზონური, თუნდაც პერიოდული, თუნდაც ეტაპობრივი აშლილობის არამედროვე აშლილობის მქონე ადამიანებს. აი ფიქრობ თუ არა, სადაც შესვლა ცემაზე და კიდევ მეორე, ესე ვთქვათ, ესე სფერო იქნებოდა ძალიან დიდი ძალი და ძიმევადებულებების პირთვა, ვიცი მთელი საქართველო და თუ არა ნაკავაზე მეთავალიანებულია, ანუ როგორ ვიცით, აი ესეთი კონტრაქტების საქმე, მაგალითად ვიცით, რომ ეს ისეთი ფუნდამენტური ფაქტორია, ფსიქოსოციალური საჭიროების ადამიანმა
are იყოს თავზე ესე პოპულარობა და დაკარგოს ამ განსაცხობელი სახლის და ასე შემდეგ. ანუ ეს რა და ის მექანიზმები შეიძლება რისკების გამო. კი ბატონო, სამყაროში და ანუ თავის ხელშეჩი. დიდი მადლობა საინტერესო შეხვედრისთვის. შეიძლება ინა მოგესალმებით, ლევან მაისურაძე სამასწავლებლო სახელმწიფო. მე შეუერთდები ამ საპოლიტიკო აღიარებას იმ შესახებ, რომ პროცესი, რომელიც დაიწყო ცივ სარჩელით, გაგრძელდა საკონსულო სამართლის გადაწყვეტილებით და კონკრეტულად დასრულდა ახალი კანონით, დიდი პაკეტი საგანგებოების ნამდვილად პატივისცემას იმსახურებს. თავისთავად ჩემი აზრით ასუთი კითხვაზე შეიძლება თუ არა მოხდეს მეტნაირად სრული ჩამორთმევა გაწოტილებიდან იკითხე. თუმცა აუცილებელია ამ შემთხვევაში განსაზღვროს, რას გულისხმობს სიტყვებში ქმედინარიანობის ჩამორთმევა. ცხადია, თუ ამ სიტყვებს მივანიჭებთ იმ მნიშვნელობას, როგორც აქამდე გამდევნებით იყო, ამაზე პასუხი არის უარყოფითი. მაგრამ თუ ჩვენ ამ სიტყვებში მოვიაზრებთ იმას, რომ პირს შესაძლოა შეეზღუდოს შესაძლებლობა ვისინების ფორმირებაში მონაწილეობდეს სხვა პირი და თუ ესეთი საჭიროებები ობიექტურად იარსებებს, მაშინ სასამართლო გაწოტილების დადგენილი ტესტი არის ასეთი, რომ საჭიროებების პროპორციულად უნდა განხორციელდეს შეზღუდვა. ასევე თეორიულად არსებობს ეს შესაძლებლობა. თეორიულად იმ შესაძლებლობა, რომ პირს ქონდეს საჭიროებები, რომ ყველა სფეროში კონდეს ეს ფიქრობ ამაზე პასუხი ალბათ უფრო სამედიცინო იქნება და არა სამართლებრივი. სამართლებრივი პასუხი ამაზე არის ასეთი, რომ თუ ობიექტურად არსებობს შესაძლებლობა სამედიცინო თვალსაზრისით, რომ პირის წინაშე არსებული რისკები, ის გამოწვევები, რაც ამ პირის მიმართ არის აგებული, მოსნებულმა ისაუბრეს, რომ შეიძლება არსებობდეს გამოწვევები, რისკები და თუ ეს ხარისხები არის იმდენად მაღალი, ანუ აქ ტესტი ჩემი აზრით გაწოტილებით დადებული არის ცალსახად პროპორციულობაზე, ცალსახად საჭიროებებზე აგებული. ასევე მინდა მცირე კომენტარი გავაკეთო ტერმინებთან დაკავშირებით, ჭკუას უსტობოს გულდავაყოფობა. ჩემი აზრით ტერმინების პოლიტკორექტულობის და ეფემიზმების შემოწმება სასამართლოს კომპეტენცია არ არის. სასამართლო უფრო ტერმინებზე მომდინარე უფლების შეზღუდვებზე უნდა მსჯელობდეს და ჩემი აზრით მსჯელობს კიდეც. ჩემი შეკითხვა ქალბატონ თამარის მისამართით არის, როგორც აღნიშნეთ, პარლამენტმა უფრო მაღალი სტანდარტი დაადგინა უფლების დაცვის, ვიდრე სასამართლო. ჩემი აზრით ეს შესაძლებელია და პარლამენტი რა დროსაც დაინახავს, რომ უფლება იმაზე უკეთ შეიძლება დაიწყოს, ვიდრე სასამართლო დაადგინოს, უნდა გააკეთოს. მაგრამ ცოტა გამიჭირდა იმისი აღქმა, სად არის ეს მაღალი სტანდარტი დადგენილი. საუბრობთ იმაზე, რომ ქმედინარიანობა აღარ არსებობს და მართლაც ახალწლებებით მიწებულია პირდაპირ, რომ ეს პირები, საჭიროების მქონე პირები ითვლებიან ქმედინარიანებას. მაგრამ თქვენ ასევე ისაუბრეთ, რომ რაღაც შემთხვევებში დასამართ გაწოწილებს დასშვებია, რომ ნების ჩანაცვლება განხორციელდეს. დასამართ გაწოწილებს ერთი შემთხვევა, მაგრამ არსებობს ეს შემთხვევა. ასევე საკანონმდებლო ცნობები თვალისწინებს, რომ რაღაც შემთხვევებში გარიგების ნამდვილობა დამოკიდებულია იმაზე, ხარდაჭერის გამო ხარდამჭერი მოიწონებს თუ არა ამ გარიგებას. გარიგებს ესეთ რამე არ არის. ცნობებს ესეთ რამე არ არის და თვალისწინებს. მაგრამ რაღაც შემთხვევებში ჩანაცვლება შესაძლებელია. მხოლოდ ერთ შემთხვევაში, როცა ერთ თვეზე მეტი კომუნიკაციას ვერ მოხდა. ეს ჩანაცვლება არა. ეს ერთჯერადი ჩანაცვლება არა, ეგარ უბრალოდ ნუ ერთჯერადი აქტი ესაც სხვა ჩანაცვლებს გონი. ანუ კონცეპტუალურად მაინტერესებს, კონცეპტუალურად მაინტერესებს რა იგულისხმება იმაში, რომ ქმედინარიანობა აღარ არსებობს. ამაში გულისხმება, რომ ქმედინარიანობა აღარ არსებობს ისეთი, როგორც არსებობდა გადაწყვეტილებამდე. თუ ამაში რაიმე სხვა დატვირთვა არის, ამაში თუ არის ის დატვირთვა, რომ პირს არ შეიძლება, რომ გარიგების დადება შეეზღუდოს იმის გამო, რომ მას გააჩნია ფსიქოსოციალური საჭიროება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახშირო წარმოგდგა პრესენტაციას კიდევ და გადავრჩით კომპეტენციასთან დაკავშირებით და გადავრჩით.
ეს გეგონების ამბავი შეიძლება იყოს ვიბაცებისთვის, საკმაოდ რას გამოიყენებს კარგობებში, მაგრამ ჩვენი მოწყობის მოხოც საერთოდ განიცხადა მხოლოდ სამართლებრივი არგუმენტაცია, ალბათ ვაფიქრეთ და პირველ რიგში დავახსენე მგონი არ თქონდა მარტო განსა ამ სიტუაციაზე სხვა სხვათან დაკავშირებითაც ქონდა კი და ვფიქრობ თუ ესეთი აზრი არსებობს სადაც კონკრეტულად პასუხებს და ზოგადად არ არის პრობლემა მე მაგათა სასამართლოს სხვადასხვა ეტაპზე მიღებულ გადაწყვეტილებაში გვერდით პოლიციას რომელსაც მე თავად სასამართლოს ცვლის თქვა განმავლობაში ესე შორი თქვა ასწორსა პირველი შეხება რა და ესეთი მშულოვანი დონის და არავინ არ ხსნის რომ დაგული არ იყო თუმცა ეს თანხმობა არ შეცვლის უნდა სასამართლოს შეცდა თუ კი შეკითხები კიდე არ აქვს მგონი მომხსენებლებს რომ ესე საშუალება დაიწყოთ იქოს პასუხის გაცემა ძალიან კარგი იქნება და შემდგომ უკვე აუდიტორიასაც ექნება საკუთარი მოსაზრებების გამხდარი საშუალება არ დავაგდო რიგითობას ქალბატონ არის ხოლმე მასთან შეკითხვის პასუხს და შემდგომ ქალბატონ თამაშები მათ კიდე მაგობა პირველ რიგში ძალიან საინტერესო შეკითხვები და შემიშნები იყო პირველ რიგში ალბათ უნდა აღვნიშნო განსაკუთრებული მადლობა ჩვენს მოსარჩელებს მიმართ და ახუშტის მიმართ ვინაიდან ჩვენ ყველა დაგვიკითხები ვართ უმეტესწილად მოსარჩელებსაც წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს და ცალკეული საკითხის განხილვის უფუნება არც ამხრივ და დამოკიდებულები ვართ მოსარჩელეზე იმაში თუ რა ნაწილ შეასაჩივრებს კონკრეტულ სამართლებრივ სისტემას ბატონიო თარიგოს წრება და გამეთანხმება ალბათ რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში რევანიც და ვფიქრობ ახსოვს რევანს ჩვენ ფიქრობდით კიდეც რომ კარგი იქნებოდა მოსარჩელეს უფრო ფართო მასშტაბით გაეყენებინა უფლებათა დაცვის მოთხოვნა ქონდა იმის მცდელობა რომ გარკვეულწილად რაღაც მოგვეძებნა გზა იმისათვის რომ გვერდი აგვებლო საკანონმდებლო ჩანაწერისთვის რომელიც ითვალისწინებს სასამართლოს შეზღუდვას სასარჩელო მოთხოვნის ფარგლებით მაგრამ საბოლოო ჯამში ამაზე კონსენსუს ვერ მივაღწია ის რომ გადაწყვეტილება შეიძლება არსებობდეს რაღაც ხარჯზეები, ის რომ გადაწყვეტილება შეიძლება იძლეოდეს ორმაგი ინტერპრეტაციის შესაძლებლობას, ის რომ შეიძლება ყველაფერი მხოლოდ ისე გამართული არ არის როგორც ჩვენ დღეს ამის თანახმობი და ვფიქრობ რომ ეს აბსოლუტურად ბუნებრივი და ნორმალური პროცესია, ეს არის განვითარების პროცესი, არავინ არ არის შეუცდომელი და ისე ეთის მხრივ და მეორეს მხრივ ალბათ უნდა გავთვალისწინოთ ისიც რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ადამიანის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ეს შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღების დროს ჩვენ მჭირდება 4 ადამიანის მხრიდან ერთ პოზიციაზე შეჯერება, ამიტომ ესეც გარკვეულწილად შეიძლება გარკვეული გავლენის მატარებელი იქნეს გადაწყვეტილებებზე, მათ შორის განსაკუთრებით თუ დააკვირდებით პლენუმის გადაწყვეტილებებს, სადაც უკვე 9 ადამიანის სუბიექტური მოსაზრება სულ არ კონკრეტული შენიშვნის ჩამოტება გვიწევს ხო. ეხლა რა შეიძლება თქვენს მოსაზრებებთან დაკავშირებით, მე შევეცდები რომ ცოტა უფრო ესეთი ფრთხილი პოზიცია დავიკავო იქიდან გამომდინარე, ჩვენ ეს არ არის ჩვენთვის პირველი და ბოლო გადაწყვეტილი ამ კატეგორიის პირებთან დაკავშირებით, ჩვენ ზუსტად უკვე დაგეგმილი გვაქვს ანალოგიური ტიპის სარჩელის განხილვა მაისის დასაწყისში, ამიტომ ეს არ თუ ბოლომდე ვერ გიპასუხეთ, მაშინ მე ვთხოვ რომ აპარატი მოგვხმაროს, იმიტომ რომ მეტი თავისუფლება და ისინი არ იქნებიან შებოჭილები იმგვარად როგორც ჩვენ. ბანკეტური აღწევა სასამართლომ ძალიან კაფეოდ თქვა რომ ზოგადად ბანკეტური მიდგომის მიმართ ამ ეტაპზე მას აქვს ცალსახად ნეგატიური დამოკიდებულება, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას რომ თუ კი სასამართლო დაინახოს რა ამ გვარი მიდგომის აუცილებლობას მომავალ შეიძლება ეს პრაქტიკა დაიწყოს თეორიულად ამის საშუალება არსებობს. მაგრამ სასამართლომ თქვა რომ ნებისმიერ ნორმატიული ჩანაწერი, რომელიც თავისთავად მიუთითებს რაიმე უფლების ბლანკეტურად, ყოველგვარი და აბსოლუტურად აკრძალვის შესახებ, ეს უკარი კონსტიტუცია მით უმეტეს, როდესაც ეს არის პრაქტიკულად ბანდაში გაუწერელი, ანუ ბლანკეტური უვადო მთელი ცხოვრების განმავლობაში და ისე რომ არ არის მორგებული, არ არის გაცნობიერებული, ან არ არის შეფასებული ან კონკრეტულ სფეროში ადამიანის ინდივიდუალური უნარები. მე შეიძლება რომ კომბინირება გავაკეთო ანუ მოსაზრებების და შენიშვნების და უნდა ვთქვა რომ თვითონ სასამართლო პროცესზე მოწვეულმა ექსპერტებმაც ერთხმაში დაარწმუნა სასამართლო რომ ექსპერტიზა ინფორმით რა ფორმითაც დღესდღეობით ისტარტებოდა და რა ფორმითაც ხორციელდებოდა ადამიანის უნარების შემოწმება ის ვერანაირ კრიტიკას ვერ უცხებდა იმიტომ მოსარჩელები ალბათ ვიცესტრებოდა თვითონ ამ პროცესს და მეთანხმებდნენ რომ ექსპერტების მხრიდან მოწოდებული ინფორმაციის თანახმად გასკვნა პირის უნარებთან დაკავშირებით ხორციელდებოდა ზეპირი გამოკითხვის შემთხვევაში, არ ხდებოდა როგორც წესი ეს ექსპერტო კვლევა ხორციელდებოდა საკმაოდ მცირე დროის განმავლობაში და ძალიან იშვიათად ხდებოდა საჭიროება 24 საათიანი დაკვირვების რეჟიმში და კითხვები ყოველ შემთხვევაში არ ფარავდა და არ ეხებოდა თვითონ გამოსაკვლევი პირის
აქტივობას ან მისუნარებს საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროსთან დაკავშირებით. შესაბამისად, ის მიდგომა, რომელიც დღეს გაითვალისწინა საკანონმდებლო ორგანომ, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უკეთეს და ყველაზე ოპტიმალურია, უნდა ვთქვათ ისიც, რომ ჩვენ არა ვართ პირველები ამ მიმართულებით. წინასაც აღნიშნე, მე დავთქვი, რომ ჩვენ ძალიან დიდი დებატები გვქონდა მათ შორის ქორწინების უფლებასთან დაკავშირებით, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა. ეს იყო, ვინაიდან ორი რისკი ჰქონდა, ერთი რომ არ მომხდარიყო დაუშვათ ანგარების მოტივის გამოყენება შეცდომაში შეყვანა და დაცული ყოფილიყო დაუშვათ მექორწინეთა ქონებრივი უფლებები, რომ არ მომხდარიყო ისე, რომ ერთი კვირის მერე, ერთი თვის მერე თუ ერთი წლის მერე ეს ადამიანი დარჩენილიყო დაუშვათ თავისი ქონების გარეშე უპატრონო და უსახლკარო და მეორის მხრივ ჰქონდა მათი მოთხოვნა, მათი პატივის და ღირსების, მათი სოციალური სტატუსის მოპოვებასთან მიმართებით, რაც ასევე ნამდვილად პატივსადები მოთხოვნა. შესაბამისად, ეხლა ამ ეტაპზე რაც მახსოვს უბრალოდ ამასთან დაკავშირებით, აზერბაიჯანს და თურქეთს ამ დასავლეთ თავი დავანებოთ. ამ სახელმწიფოებშიც კი იყო ნებადართული ამ პირებთან მიმართებით ქორწინება, თუმცა აქ იყო ერთი სათქმა, რომ ქონებრივ ნაწილთან მიმართებით მეურვისგან უნდა მიიღოთ შესაბამისი ნებართვა. ერთ შემთხვევაში ეს იყო დაუშვათ სასამართლო მონიტორინგის მეშვეობით, მეორე შემთხვევაში ეს იყო მოწონების რეჟიმი და ასე შემდეგ. მაგრამ ბლანკეტური აკრძალვა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პირებს არ უნდა ჰქონდათ არანაირი არაქონებრივი ხასიათის შედეგების გამოწვევის საშუალება, მსგავსი ტიპის აკრძალვა ჩვენ ვეღარ. ერთი საკითხი, რამდენად შეუძლია სასამართლოს, რომ მას სუბიექტურად შეაფასოს პირის უნარები, როდესაც სასამართლოზე გადაგობს ამის ტვირთი და რამდენად მსაფარი ზოგადად სისტემა. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული საკითხი. გადაწყვეტილებაზე მუშაობის პროცესში ნამდვილად ძალიან ბევრი კონტრარგუმენტი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ შეძლებს თუ არა სისტემა ამ ახალი გამოწვევების ისე ზიდვას, როგორც არის გადაწყვეტილებაში და შემდეგ კანონში უკვე გათვალისწინებულ, თუმცა ვფიქრობთ, რომ და სასამართლოს მიდგომაზე ზოგადად ეს ერთია, რომ ეს ადმინისტრაციულ პრაქტიკაში ან ადმინისტრაციული სირთულეები არ უნდა ამართლებდეს უფლების, მითუმეტეს ფუნდამენტური უფლების შეზღუდვას. თუ სადღაც რაღაც სირთულე შეიძლება არსებობდეს, ეს უნდა დარეგულირდეს შესაბამისი ან კანონმდებლობით, ან პრაქტიკით, ან შესაბამისი ტრენინგებით. თუ გამომრჩა ქოტერნებს არ მუხთან დაკავშირებით ლეგიტიმური მიზნები, ეხლა არა ერთი მოსაზრება, რომელიც აქ იყო, ჯერ ერთი სასამართლო არ იდგა მეთექვსმეტე მუხლის ლეგიტიმური, მეთექვსმეტე მუხთან მიმართებით ლეგიტიმური მიზნების ამომწურავი განმარტების აუცილებლობის წინაშე ერთის მხრივ, მეორის მხრივ სასამართლო მუხლის დამოკიდებულება და მიდგომა ერთში იქიდან გამომდინარე, რომ ეს ლეგიტიმური მიზნები არ ყოფილიყო აღქმული როგორც ერთადერთი ან ამომწურავი ჩამონათვალი. შესაბამისად, სასამართლო ამოვიდა მხოლოდ იმ აუცილებლობიდან, რაც დღეს კონკრეტულ სარჩელთან მიმართებით არსებობდა და თითოეულ მუხთან მიმართებით სასამართლო გარკვეულწილად ტექსტში თუ კარგად წავიკითხავთ, იქ არის მინიშნებები ხოლმე ცალკეულ ლეგიტიმურ მიზნებზე, როდესაც სასამართლო მითითებას აკეთებს, რომ სასამართლო ითვალისწინებს, რომ მაგალითად ისეთი გარემოება, როგორიც არის ქონებრივი უფლებების დაცვა, ისეთი გარემოება, როგორიც არის პირის ეფექტური მკურნალობის უზრუნველყოფა, მისი ჯანმრთელობის დაცვა და სხვისთვის საფრთხის თავიდან აცილება, ის არის ლეგიტიმური მიზანი, მაგრამ იმავდროულად და მერე ავრცელებს მის მოტივაციას. გეთანხმობთ, რომ შეიძლება პირიქი წავსულიყავით, ჩამოგვეთვალა ჯერ ამომწურავი ლეგიტიმური მიზნები, მერე აქედან ამოსულიყავით, შესაძლებელია მომავალში გავითვალისწინოთ მსგავსი ტიპის მიდგომაც და ამაში დიდ პრობლემას ვერ ხვდება. უბრალოდ ამ კონკრეტულ საქმეს დამიმართებით, ამ კონკრეტულ ვითარებაში სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ალბათ არ იყო აუცილებლობა ან არ იყო დიდი საჭიროება იმისა, რომ ყველა ლეგიტიმური მიზანი ამომწურავად ყოფილიყო მოცემული თვითონ გადაწყვეტილების და სხვაგვარი წაკითხვის შესაძლებლობას. ამ შემთხვევაში ამას შეეძლოთ, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტად ჩამოყალიბდეთ და გავითვალისწინოთ, თუმცა სუბიექტურად რომ გითხრათ, ამაში დიდ პრობლემას ჩემი გადმოსახედი, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მიკერძოებული ვარ, ამიტომ ალბათ არ ითვლება, დიდ პრობლემას ამაში ვერ ხვდება. ერთი რაც უნდა აღნიშნოს ალბათ ის არის, რომ სასამართლოს ნამდვილად არ ჰქონდა იმის სურვილი ან მოსაზრება ან იდეა, რომ რაიმენაირად სტიგმატიზაცია განეცო ან განეხორციელებინა თავის გადაწყვეტილებაში. შესაბამისად, დიდი მადლობა კალკონალის. რაოდენობრივად გაცილებით კითხვა, რომელიც მიმართულია თამარისკენ, ეს ალბათ გამოწვეულია იმითაც, რომ გადაწყვეტილებები დაწერილია და ვიცით როგორი მოქმედა. ეხლა ვნახოთ პრინციპი დაწერილი კანონი, სავარაუდოდ როგორი მოქმედებს მომავალში და ამიტომ აიცილებ თავიდან იმ რისკებს, რომელიც მათ შორის კითხვებს ნარატივად გასდევდა.
მაგრამ როთ მეწესდები რომ რაღაცნაირად ერთიანად გავცე პასუხი ამ შეკითხვებს და ვისდებიონ არც ერთი არ გამოჩეს მაგრამ მე მაინც ისე დავიწყებ სასამართლოს გადაწყვეტილებებიდან და გადაწყვეტილებებიდან და სადარი სტანდარტი მე მაინც ვიტყვი ჩემს შეფასებას ამ გადაწყვეტილების სასამართლოს გადაწყვეტილება იყო სერიოზული ნახტომი და პარლამენტი არას დააკეთა ეს ერთი დიდი ნაბიჯი რატო იმიტომ რომ სასამართლო გადაწყვეტილებით პირველად გაიქნა გააზრებული სტანდარტი სახელმწიფო დონეზე, სახელმწიფო დონეზე პირველად საკონსტიტუციო სასამართლო გაიზარდა სტანდარტი. მე ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო გააკეთა და თქვა თავისი სიტყვა, გააკეთა სიტყვა დასაკეთებელი და თქვა, რომ არსებული ნორმები ეწინააღმდეგება კონსტიტუციას. შემდგომ უკვე, როდესაც დაადგინეს სტანდარტი, რომ ეს არსებული არის კონსტიტუციის საწინააღმდეგო, მე ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსაც კონდეის გამოწვევები რამდენად შეძლებდა მისი სახელმწიფო რომელიც ხელისუფლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია თვითონ ამ ვალდებულებების აღება სხვა ყველა ნიშნულსურთ იმაზრისგან რომ ეს საერთაშორისო სტანდარტის სასამართლო არ იცოდა ნამდვილად იცოდა უბრალოდ მე როგორც პარლამენტის წევრი ხედავ იმას რომ საკონსტიტუციო სასამართლო დატოვა ლაბირების შესაძლებლობა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ მართალია კონვენცია ძალიან მაღალ სტანდარტს ადგენს მაგრამ ბევრი ევროპული ქვეყანა ვერ მივიდა ამ სტანდარტამდე და პლუს ასე ვთქვათ ის ვინც შეიმუშავა რამდენად პრაქტიკულად ახორციელებს ამის ცოდნა ჯერ არ არსებობს და ჩვენაც მივიღეთ ესეთი სტანდარტი კიდევ სხვა ქვეყნებში ბევრგან არ არის ამიტომაც ჩვენ კიდევ ავიღეთ მიტო გადავდეთ დიდი ნაბიჯი რომ ჩვენი პოზიცია იყო ასეთი ჯობია კონდეს მაღალი სტანდარტი სამართლებრივი და რაღაც შეცდომები დაუშვოთ გზაში შეიძლება რაღაცა ისე სრულყოფილად ვერ შესრულდეს მაგრამ სწორება იყოს უფრო მაღალზე საკანონმდებლო დონეზე იმიტომ რომ ეს უძლებული ხდით რომ ყოველდღურად გამოუმჯობესოთ ჩვენი საქმიანობა ეს მოქალაქეებს აზრს და შესაძლებლობას რომ ყოველდღურად უფრო მაღალი სტანდარტი მოითხოვონ ასე ვთქვათ ხელისუფლებისგან და ადმინისტრაციული ორგანოებისგან სად არის ახალი სტანდარტი ხო შეიძლება ძალიანად ახალი სტანდარტი. ძალიანად ხარდაჭერა. ხელშეკრულებას ვერ გააფორმებს ხარდაჭერა. ხელშეკრულებას აფორმებს ცალსახად ხარდაჭერის მიმღები პირი. ერთადერთი კონტრაჰენტის ინტერესების დაცვის მიზნით ჩავდით, რომ აი როგორც ისა ვთქვათ ნოტარიული დადასტურება ხარდაჭერი ხელმოწერით დადასტურებს, რომ მან ხარდაჭერა განახორციელა. ის ამით არც პასუხისგებლობას იღებს არაფერს. ხელშეკრულების ხარე არის მხარდაჭერის მიმღები და ის აგებს მის შესრულებაზე პასუხს. საკუთარი ქონდა. რაც შეეხება სამოქალაქო სამართლებრივი რისკებისგან დაცვა, მაგალითად, მაგრამ ეგრეთ წოდებული ფოთეგი დაზარალებული ნახევარზე საქართველოს სრულქმედულარიანები არიან, მაგრამ ხელისუფლებას აბრალებენ ყველა უბედურებას, რაც მათ სჭირდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მხარდაჭერის მიმღება და აღიარება არ არის საკმარისი ისეთვის, რომ მათ სამოქალაქო სამართლებრივი დარგების დადების უფლება შეეზღუდოთ. ანუ ამ ეზეთი თუ მეუერთოთ. იმაზე. არა, არ მეუერთეთ. სამოქალაქო ერთად ზამისგან ან საზოგადოებისგან კონტრაქცია თვითონ მათ სადაც ჭირდება დაწვა აი ექსაქტოს თქვენ. ხარდამჭერის მონაწილეობით აკეთებენ. ხარდამჭერის ინსტიტუტი გულისხმობს იმას, რომ ხარდამჭერი უნდა აუხსნას ეს ხელშეკრულება მისთვის გასაგებ ენაზე უნდა აუხსნას რას მოუტანს პოზიტივს და რას ნეგატივს და მთელი არსი მე-12 მუხლის იმაში დგომარეობს რომ ამ ადამიანებს ისევე აქვს შეცდომის და შვების უფლება როგორც ჩვენ და მოჩა ჩვენ ამის იქით ჩარევის უფლება არ აქვს ამის გააზრება მართლა რთულია იმიტომ რომ ეს არის ცნობიერების ასე ვთქვათ ნალისი გადატვირთვა ჩვენი ცნობიერების შეცდომა და გადატვირთვა ახლის ასე ვთქვათ შეტანა და ეს ჩვენს გაგვიჭირდა როდესაც ამ ყველაფერზე ვფიქრობთ, მაგრამ ცალსახად ამბობს კომიტეტი, რომ როგორც ჩვენ შეგვიძლია დავუშვოთ შეცდომა, ამათაც უნდა მივცეთ არჩევნის შესაძლებლობა და მე ისი რისკია, ის ამას დავუშვებს თუ არ. და ჩვენ არ უნდა ვიზრუნოთ. ქმედუნარობის ინსტიტუტს რაც შეეხება, მე უფრო შორს წავა და ჩემს სუბიექტურ ასკეთოთ, რომ შვიცლანდეს რო ქმედუნარობა არის და დიდი, ესეც არა კონსტიტუციურია, თუნდაც იმიტომ, რომ დისკრიმინაცია ასაკობრივი ნიშნით. თუმცა ეს შეიძლება კიდე სადავო იყოს.
ეხა მაინც გადავდივარ ყველაზე მძიმე თემაზე, პრაქტიკულად ეს როგორი მუშაობს და ბატონი დიას ასე ვთქვათ ცელ შეკითხვებზე. Რა თქმა უნდა, ეს შიში და რისკების ჩვენს ქონდა. Ჩვენ შევხვდით სასამართლო ექსპერტიზის ეს ეროვნულ ბიუროს, ჩვენ შევხვდით მეურვებსა და ზრუნველობის ორგანოსთან ინტენსიურად მუშაობდით. Diah ეს ბაზა აქვს მეორეს ზონალის ორგანოს უბრალოდ კანონით თვალსაჩინოს რომ მისი განახლება მოხდეს იმ მოსურობას ასე ვთქვათ კრიტერიუმების შესაბამისად რასაც კანონით თვალსაჩინოს. Მე მეცაც გეტყვით მაგალითად კანონი საქართველოსგან გაასვის შესახებ და შემოსვის შესახებ გძალავს ქმედუნა პირის განათლება საზღვარზე მეურვის თანხმობის გარეშე. Და როდესაც დაბრეკე რომ როგორ ამოწევთ მეთქი შინაგან საქმეთა სამინისტროში ეს მეუნა რომ პირი რომ ახავს საზღვარს რაიმე ფორმ ბაზა გაქვთ მეთქი სადაც ეს მოწოდება არ მოწოდება. Ანუ დღესაც შეიძლება თქვი ადამიანი გავიდეს და ეს მკვდარია ეს მოხდა საქართველოს გამუდმებლობაში. ასევე სამოქალაქო აქტების ასე ვთქვათ სერვისებში დავრეკეთ ესაუბრეთ იმათაც თქვენს რომ თუ რაიმე გამოხატული არ აქვს ადამიანი ჩაოლებრივად ყველა მოქმედებას განახორციელებს და მათ არ აქვთ შესაბამისი ბაზა რომ გადაამოწმონ ამ ადამიანს ქმედებობა ჩამორთმული ჰქონდა თუ არა. შესაბამისად დღეს შემუშავებული კანონმდებლობით ეს ყველაფერი წესდება და ეს ინფორმაცია იქნება გაცხადებული. მაგრამ აქ არსებითი ეს არ არის დიახ. შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რამდენად შეძლებს მეურვეობისა და ზრუნველობის ორგანო ეფექტიან მუშაობას. რამდენად შეძლებს ასე ვთქვათ სასამართლო ექსპერტიზის ბიურო ექსპერტიზის როლის ჩატარებას. მე ვფიქრობ, რომ ხო, ჩვენ ეს ხუთწლიანი პერიოდი არავეღეთ ჰაერიდან. ხუთწლიანი პერიოდი ჯანდაცვის სამინისტროსა გაწერილი, ასე ვთქვათ, ფსიქიატრიულ დაავადებათა, ასე ვთქვათ, ანუ სამოქმედო გეგმა აქვს გაწერილი, რომელიც ეხება ფსიქიატრიული დაავადების კურნალობის, ასე ვთქვათ, განვითარებას და ასე შემდეგ, ზუსტად სახელწოდებები არ მახსოვს იმერამი დაიწყეთ. მაგრამ ეს გეგმა უწელზეა გაწერილი, თვალისწინებს სათემო, ასე ვთქვათ, ზრუნველობის ორგანოების შექმნას და ასე შემდეგ. ძალიან დიდი და კომპლექსური, ასე ვთქვათ, საქმიანობაა და ჩვენ შევეცადეთ ეს ხუთწლიანი გარდამავალი პერიოდი სწორედ ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული სტრატეგიისათვის მიგვესადაგებინა. Da, tan statistika rats nakhet ar aris imkhela indenad didi rom ber shezlod es aris sashualo 1000 adamiani tselitsachi magram mishelovani akisits rogorts gava vesaubret psikhiatrebi umetes shemtkhovashi ambobenen im ertramis rom რიცხვი საგრძნობლად იკლებს, იმიტომ რომ ინტერესი ქმედუნა რომ დაბიარების მდგომარეობა ქონებრივი საკითხების ასე ვთქვათ მოწესრიგებაში ის რომ ქონებრივი უფლებები, მემკვიდრეობის უფლება წაერთმიან, პენსია თვითონ აიღოს და ფულადი შემწეულობებით ოჯახის წევრებს აიღოს და როგორც კი ეს წაერთმევათ და ეს წაერთმევათ ამ კანონის მოქმედების შემდეგ და ფულადი სახსრების განკარგავის თუ მხარდაჭერას სწორედ ფულადი სახსრების განკარგვაში არ დასჭირდა და მაინც თვითონ განკარგავს მხარდაჭერის მეშვეობით უბრალოდ ეს ინტერესი დააკარგავთ ოჯახის წევრებს და ესე მასიურად სასამართლოსად მიმართვის მიმართველობა არ იქნება რეალური საჭიროებებიდან გამომდინარე მოხდება ეს ყველაფერი. ამიტომაც ყველამ თქვა რომ ეს იქნება რთული, მაგრამ ყველამ აღიარა, ვინც ამ პროცესში იქნება ჩართული, რომ ეს არის ასე ვთქვათ გარდაუვალი აუცილებლობა და საჭიროება და ისინი იმუშავებენ შეძლების დაგვარად, ასე იგი მაქსიმალურად ისათვის რომ შესრულებული იყოს. სასამართლოს გადაწყვეტილებებს რაც შეეხება დია ხუთი კანონი ადგენს რომ სასამართლოს მიერ მხარდაჭერის დანიშნა არანაირი ხუთ წელიწადში ერთხელ უნდა გადაიხედოს. ეს არის სავალდებული. ყოველ ხუთ წელიწადში ერთხელ თუ სასამართლო უფრო ნაკლებ ბადას არ განსაზღვროს. რაც შეეხება დედა და მამა ქმედუნა რომ ანუ დღეს ორივე თუ მხარდაჭერის მიღებია რა თქმა უნდა, ძალიან აქტიურად ერთვება ისე წესი მეურვეობისა და ზრუნველობის ორგანო და სასამართლო და ფსიქიატრი, ფსიქიატრია და ფსიქოსოციალური ექსპერტიზა შედეგად დადგინდება ამ ადამიანებს ბავშვს რა ხარისხის მხარდასჭერა შეიძლება იმისათვის რომ შვილი აღზარდონ, მაგრამ შვილს რა თქმა უნდა გასაშვილებელი სტატუსი არ ენიჭება, სასამართლო განსაზღვრავს მინდობით აღზრდაში უნდა გადაიყვანონ ბავშვი თუ არა, იმ მდგომარეობიდან გამომდინარე რაც ოჯახში არსებობს, მაგრამ
სულ ასე ვთქვათ კომუნიკაციას მშობლებს და შვილებს ვერ შეუზღუდავს ვერც სასამართლო. Რამდენად მუშაობს საქართველოს და რამდენად მუშაობს საკონსტიტუციო ცვლილებებზე? მე გითხრათ, რომ ამ მუხლის ცვლილებებთან დაკავშირებით ნამდვილად არ მუშაობ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ შექმნილია საკონსტიტუციო ცვლილებების კომისია. Მე არ ვარ ოპტიმისტურად განწყობილი, რომ ეს ამ კომისიის ნამუშევარი რაღაც მაინც და მაინც ნათელ მომავალს არ ხედავ უბრალოდ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მუშაობს კომისია, მაგრამ შეთანხმება იმ რაოდენობის ხმებზე, რაც სჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებებს ნამდვილად გაჭირდება, თუმცა იქ ადამიანის უფლებების ნაწილში მე ფიქრობ, რომ ამის გათვალისწინება თავისთავად არ იქნება პრობლემა. მე არ ვარ ჯგუფის წევრი. Რა სტატუს ვანიჭებს? დიახ, ანუ ისე უბრუნდები იმას, რომ ვანიჭებს უქმედოდე არიან სტატუს და უბრალოდ ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ გავიგოთ მათი სურვილები, მათი ნება და დაგეხმაროთ ამ სურვილების და ნების განხორციელებას. Კიდე ერთი დეტალი თქმას მინდოდა და გამორჩა. სასამართლო. Თუ სასამართლოში მოვიდა ექსპერტიზის დასკვნა, რომლის თანახმად ხმები 4 ექსპერტის თანაბრად არის გაყოფილი, სასამართლო იდეებს გადაწყვეტილებას უნდა დაენიშნოს, რომ ხარდაჭერა იყო ერთი ვერსია, რომლითაც დასკვნა ითვლებოდა უარყოფითად და პირს არ უნდა დაენიშნოდა ხარდაჭერა, მაგრამ საბოლოო ჯამში შეჯერდით იმას, რომ სასამართლო წარმოადგენს, რომ მოვიდეს მაინც შესაძლებლობა, რომ თქვა დამატებით ექსპერტები და სპეციალისტები მოვიდეს ფორმაზე და მე ამის შედეგად მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. დიახ. ახლობა სასამართლოს აღშეულებელია, რომ გულმოდიქვა. კი, კი, შეუძლია, რა თქმა უნდა შეუძლია. მაგრამ თქვა ისეთ შემთხვევაში, რომ ჩვენ სტანდარტს ვიღებდით ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირის სასარგებლოს, ასე თქვა. მაგრამ მე როდესაც წარმოგვიდგინეს, თქო სასამართლოდან ჩართულმა პირებმა, რომ ჩვენ რა ვიცით ახლა ცუდას რა არის სასარგებლო და მოდით სასამართლო კონკრეტული საქმისას გადაწყვიტოს, ჩვენ ვთქვით, რომ ამ შემთხვევაში სასამართლო იყოს სწორი. კონკრეტული პროფესიები. სიმართლე გითხრათ, ახლა ესე ზეპირად არ მოსულს 67 კანონი იყო, სადაც შევიდა ცვლილება. ანუ ყველგან სადაც ამოავდო სიტყვა ქმედუნარო, ჩვენ შევიტანე ცვლილება. უმეტეს შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა ეხებოდა სამუშაოზე მიღების წესსა და პირობებს. როგორც მახსოვს, პოლიციაში, სამხედრო პოლიციაში და პროკურატურაში ხარდაჭერის მიღებებს, მაგრამ ეხლა თავს ვერ დავდებ უბრალოდ, იმიტომ ჩვენ იგწერდით ესეთ რაღაცას, რომ სამუშაოზე მიღებს და განთავისუფლების საფუძვლებში მხარდაჭერის მიღება ცნობა, ესე გვიწერია ფრაზა, თუ სასამართლო გადაწყვეტილებით სხვა რამ არ არის დადგენილი. ანუ თუ სასამართლო გადაწყვეტილებით განისაზღვრა, რომ ამ ადამიანს შეუძლია იყოს მაგალითად ადმინისტრაციულ ორგანოში რაღაც თანამდებობაზე და მას ამის სული შესაძლებლობა აქვს თავისი ფსიქიკური და სოციალური უნარებიდან გამომდინარე, მაშინ ის უნდა მიიღოს სამსახურში, მაგრამ სადღაც რომელიღაცა პროფესიებში მგონი ეს არ აგვა განსაზღვრული, მაგრამ თუ კონკრეტული ინტერესი არსებობს, ამას გადავამოწმებ. ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ესე მოქალაქეებს, ანუ სამოქალაქო აქტების შესახებ კანონებში ცვლილებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქაც მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა, არ სჭირდება მაგალითად პირადობის მოწმობის აღების შემთხვევაში არავისი თანხმობა და თავისუფლად თვითონ ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირი იღებს პირადობის მოწმობას, მაგრამ პასპორტის შემთხვევაში აუცილებელია მხარდაჭერის მონაწილეობა, იმიტომ რომ პასპორტი ასე ვთქვათ საზღვრის გადაკვეთის ასე ვთქვათ შესაძლებლობას იძლევა. ხო, ეს ვიკითხეთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ დღეს ქმედუნარებსაც კი ვერ აკონტროლებს ხელისუფლების ბაზები არ აქვს. დიდი მადლობა სამკითხებისთვის. ეხლა თუკი აუდიტორიაში არის არის გამოთქვის სურვილი, მე ამ საშუალებას მოგცემთ, თუმცა თქვენ დაკავშირებით რაც იყო, უფლება ისიც გაქვთ საშუალება მოგეცემათ. მოგესალმებით, ფერაია გიორგი, საქართველოს სასამართლოს თანაშემწე. მე მინდა ვაფრთხილო გამოთქვამ, რომ ასე დავთვალოთ სასამართლოს დაუშვება ეს შემთხვევა, როდესაც
სრული ასეთ სამართლებრივი პროცესის დახარგვა დასაშვებია. მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ შევხედავთ ასე ვთქვათ კონტექსტში ამ დასაწყებლებას დაერთობლიობაში პასუხი არის უარყოფითი. ჩემელი ყოველთვის ნორმალს იყო, ასე ვთქვათ ამ გაზაშვებულ ნორმებში იყო ის, რომ ქმედ უნდა რომ გამოცხადებულ პირს არ შეეძლო სასამართლოსთვის მიემართა და ასე ვთქვათ მოეთხოვა, რომ აი მე უკვე გამხელად ვარ და უკვე უნდა ცოტისე ყოლებიდან. ეს უკლებეთი წარმეული იყო, ანუ იქ საერთოდ გამორიცხული იყო სამართლებრივი სუბიექტურობიდან. შემდეგ თუნდაც ეს პატარა ასპექტიც, რომ პირს ყოველთვის შეეძლება მიმართოს სასამართლო და მოითხოვოს თავისთავად გადახედვა, უკვე ნიშნავს იმას, რომ საქმეს სასამართლოში ფაროს სრული ქმედმონარეობა და სრული სამართლის სუბიექტის წარმევა პირისთვის არის ასე ვთქვათ არაკონსტიტუციური და ეს ვერ იქნება შეხება განაცხადებული. Эти. Иди мадлоба. Вахштис. Я бы понял, ну, фарта, цель же, да? Хэс китва, агамишто, твоя, ну, гамишто. Не можешь армишаус микрофон, твоя дова дали, так и сына гамишто. Армишаус, ну, твоя гамишто. А, и то я же не цена. И сейчас мы спрашиваем. Ладно, именно, но... ну я туда сайфули макан араев то что клиент разговорит гасагебе да сейчас говорю убрало до цитирование кведунарио сру შეიძლება შესაძლებელი 25 пункти 25 пункти кведунарио сру შეიძლება შესაძლებელი да а сейчас я в пунктиш цеба вот убрал мне вчера что видела ро кведунарио сру შეიძლება просто зебиат лапарако самартостан обчомлеби а სხვა რაღაცას გულისხმობენ და ამ გაგატულებაში სრულ შეზღუდვაში სხვა რაღაცა არის დემოლი და ესეც პრობლემას იწვევს, რომ ეს ციტირებები გავაკეთე. ამიტომ არის პრობლემა ამ გაგატულებაში ეს საკითხი. ხო, ბოლომდე წავიქე, იმიტომ არის უცნაური. სრულ შეზღუდვაშია წერტილი. ხო, კი ბატონო, შეგვიძლია სრულ შეზღუდვაში შესაძლებელია გამართლებული იყოს ფსიქიკური ჯანმრთელობის უკვე ძიმე გამოწვევებული პრობლემები. ეხა ცოტა სხვა კონტექსტი ყარ შეიძლება. არ შეიძლება აბსოლუტურად. რაც არ უნდა გინდოდეს ამ გაწყვეტზე, ამ ეს არ იმას კი არ ამბობს, რომ რაღაცა ტრაგედია. უბრალოდ ხო. იუდილა, მე მგონი გამართულ რაღაცას ვამბობ. და მეორე თვალს ამ საპირისპირო რაღაცას ეს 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 არის პრობლემა. რა შეეხება ტერმინებს, ტერმინებზე მიგულის ისე ტერმინები, როგორიც არის კონებრივი ნაკლი, როგორიც არის მაღალი ხარისხის ინტელექტი, როგორიც არის ესე იგი უნდა შეზღუდულობა, რაც არ უნდა იყოს სასამართლო გადაწყვეტილებებში, იმიტომ რომ მაშინ კითხვის ნიშნის ვიება თვითონ მთელი კონტექსტი რამდენად ზუსტად ესმის სასამართლოს გადაწყვეტილების ავტორს და იგულისხმება მთლიანად შეზღუდულ შესაძლებლობაში როგორც სოციალურ ინსტიტუტში. აი ამაზე არის უბრალოდ ლაპარაკი. ხოიმ ამის მომინდოდა. რა შეიძლება ტერმინებს, რა თქმა უნდა, ტერმინებს სასამართლოს უწევს მსჯელობა საქართველოსში შეიძლება არ მომხდარა, მაგრამ ის ფარმებს გარეთ, იმიტომ რომ ტერმინები ძალიან ბევრ რაღაცას ქმნიან და ტერმინების გამო ადამიანებს სისათვის პასუხისგებლობაში კი ასე რომ ეს არის ცალსა. ეს დიდი მაგრობა, მე ვფიქრობ, რომ თავად ის ფაქტი, რომ ამ აუდიტორიაშიც და დაწყვილა რამატომ აუდიტორიაშიც ორაზომანი გაგების საშუალება და აქვს საშუალება დარჩა განსობიტი დღენგან თანამშრომლების გაორგანიზაციას. დაწყვილა ძალიან მნიშვნელოვანი გამოჩადებული ამ გადაწყვეტილების შექმნაში, ეს უკვე მიანიშნებს, რომ რაღაც მაინც არის. ხარვეზი, ეს არ არის პრობლემა ჩვენ. რაც ესე კრიტიკა თუ რაღაც კეთილი მოსაზრებები ფონზე ხმარება სასამართლოს ამავდროულად, მეც მაგალითად როდესაც დავიცხეთ შაობა ადამიანის უფლებების სფეროში და პირველად მომიწია შეხება ადამიანის კვედუნარიანობის კვედუნარობის და ზოგადად ჯვე ტერმინების შემოგება, როგორც არის თქვა უარყოფა ინვალიდობის და შემოგება შესაძლებლობის, ხო, გაგება მთლიანად ამ ინსტიტუტის ეს არის არტომატიკური პროცესი და ჩვენ მაგალითად არამარტო გადაწყვეტებაში კანონმდებლობაში შეგვიდება ათობით საკანონმდებლო აქტი, სადაც ეს ტერმინები შემორჩენილია. მათ შორის თქვა ეს იმა მინისტრის ძალები, თუ იქნება თავად საკანონმდებლო პარლამენტის მიერ მიღებული ნორმატიული აქტი. კიდევ მხოლოდ არ არის უცნობი ადამიანები, რომელსაც აზრის გამოთქვა უნდა. აღარ. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ დისკუსიაში. იმედ ვიტყოდ, რომ გაგრძელდება ეს ფორმატი და იმედ ვიტყოდ, რომ კიდევ უფრო საინტერესო ბიზნესის ზეგმარიც დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაგეცადებათ.